მოგესალმებით. Ვიწერთ შენს ტრადიციულ გადაცემას საქართველოს უახლესი ისტორიის შესახებ, რომელიც უმძიმესია ყველა ჭეშმარიტი ქართველისთვის. ჩვენი გადაცემის მიზანია, რომ ყველა მსმენელს, ყველა დაინტერესებულ პირს მივაწოდოთ ობიექტური მასალა, რომელიც იქნება დოკუმენტურად დაფიქსირებული. ეს იქნება ხელნაწერის სახით, თუ ფოტოს სახით, თუ ვიდეოფირების სახით, აქ ყველა იქნება ჩართული და გამოყენებული იმისათვის, რომ საზოგადოება, არამხოლოდ ქართული საზოგადოება, არა მთელი მსოფლიო, ჩართოთ თუ რა ხდებოდა და ჩავახედოთ იმ ობიექტურ სინამდვილეში, თუ რა მოხდა საქართველოში 1411-1412 წლებში. ვინაიდან ახლოვდება 2010 წლის 22 დეკემბერი, მე ფორმატი არ შევცვალე, მოგახსენეთ ჯერ კიდევ ერთი რამოდენიმე თვის წინ, როდესაც წერდი ამის რაღაც ფრაგმენტებს, გადაცემის ფრაგმენტებს, გადავწყვიტე, რომ იმ დღისადმი მაინც განსაკუთრებული გადაცემა მქონოდა 22-ისადმი და 22-მდე მაყურებელიც და მსმენელიც შემემზადებინა იმისათვის, რომ თუ რა ხასიათის იქნება ჩვენი მომდევნო გადაცემები. აქ დასახელებული პიროვნებები და ჩამონათვალი პრესისა თუ ეგრეთ წოდებული წიგნებისა იმ პიროვნებებს ეკუთვნის, რომლებიც თავად მონაწილეობდნენ პუტჩში და თავისთავად ისინი თვლიდნენ, რომ ეს მათთვის ძალიან საამაყო იყო, იმიტომ რომ მათ უნდა მოეპოვებინათ სავაძლები და ამისთვის მიდიოდნენ ყველაფერზე, რაც ჰქონდათ ჩადენილი დანაშაული, ყველაფერი გამოიტანეს დღის სინათლეზე. მადლობას მოგახსენებთ. კიდევ კარგი, მე კიდევ შოსხედელობა არ ვიყოთ, ჩვენ დავიტოვეთ არაჩვეულებრივი, მოგვეცით არაჩვეულებრივი მასალა სამხილისა, რომელიც ნამდვილად დღეს იქნება თუ ხვალ, ამაზე მე დარწმუნებული ვარ, შეკრება პროცესი, რომელიც თავისთავად უკვე მოითხოვს ყველას თავისი სახელი დაერქვას და საქართველომ დაიბრუნოს ის, რაც მას ბანდებმა, კრიმინალურმა ბანდებმა და სხვა ძალების, სხვა სახელმწიფოთა ძალების გამოყენებამ მოუტანა საქართველოს მოსახლეობას და თავად სახელმწიფოს, საქართველოს დამოუკიდებელ რესპუბლიკას. მე ვაგრძელებ კითხვას და გამომზეურებას პატარა ამონარიდების სახით, მაგრამ თქვენ არ გეგონათ, რომ ჩვენ ეს ამოწურულად ეხლა დაიწყება ვინაიდან. ეს არის ფაქტობრივად გეგმა, იმის ძალიან უმნიშვნელო გეგმა, რომელიც შემდეგ ითვალისწინებს, რომ ყველაფერი, ყველაფერი თქვენს წინაშე გაცხადებულ იქნას სრულიად საქართველოს მასშტაბით რა ხდებოდა, არა მხოლოდ თბილისში, მთელი საქართველო მასშტაბით. ასე რომ ეს არის ძალიან სერიოზული გეგმა ჩვენი მხრიდან, რომელიც ნამდვილად განხორციელებადია, იმიტომ რომ ჩვენ თავად გვაინტერესებს, რომ მოსახლეობამ იცოდეს და მსმენელი და მაყურებელი, დაინტერესებული მსმენელი და მაყურებელი, ვინცაც ეს საკითხი უნდა გაარკვიოს ობიექტურად, ისიც გაიგებს და ვინც არ იცის, ისიც ჩაერთვება. ვინაიდან ჩვენ გვტავაზობთ ამის პარალელურად რუსულ და ინგლისურ თარგმანებსაც ამ გადაცემისთან. ასე რომ ყველა ჩაერთვება, მთელი მსოფლიო ჩაერთვება, ვინაიდან საჭიროა ამაში, იმისათვის, რომ საქართველო გადარჩეს. მოდით გავაგრძელებ ახლა კითხვას, რომელიც არის ფაქტობრივად სამხელი. სამხელი და ეს არის ჩვენება ფაქტობრივად, რომელიც უშუალოდ პროკურატურაში უნდა იყოს. ეს დუმბაძე იქნება თუ ის, რაც მე გაგაცანით აქამდე და დღესაც ვეცდები, რომ ნაწილობრივ, რასაკვირველია, ეს არის უმნიშვნელო დეტალები, რასაც მე გასწავ, მაგრამ მაინც თქვენთვის უმნიშვნელოვანია და ჩემთვის უმნიშვნელოა, ვინაიდან უფრო მეტის მომცველი ვარ ჩვენ და მეტს მოვიპოვებ კიდევ.
Gazetis Riadis Gza, 96 წელი, მე კიდევ ინფორმაციას გავწვით იმის შესახებ, რომ წლები, რომელიც 96, 98-ით არის დათარიღებული, ეს უკვე განმარტებული არის 91-12 წლების პერიოდული გაზეთებიდან. Შემდგომში, 96-ში, როდესაც უკვე იმედები გაუცუდა და ყველაფერზე გული აიყარეს, შემდეგ გადაწყვიტეს, რომ კაცებად დარჩენილიყვნენ და კაცობა და არაკაცობა ერთმანეთთან არასოდეს არ შეთავსებულა, ასე რომ არაკაცები არაკაცებად იბადებიან და ეწყობა ისევე რჩებიან. Თენგიზ კიტოვანი, მე პირადად არ ვიყავი დაინტერესებული ზვიადის სიკვდილით. ჩვენ ამას დავარქვით სამხედრო გადატრიალება და ყველა იძახის, რომ კრემლის სცენარით მოხდა. მეც ვიძახდი ამას, რომ კრემლის სცენარით მოხდა, მაგრამ საიდან მოხდა, ვინ მოახდინა ომის პროვოცირება? მე რა არ შემეძლო ზვიად გამსახურდიას მოსულობა ტერორით? Რა უნდა ზვიადის მოკლას და ამნესის გზავცდებოდით? Სულ ყველა, მე პირადად არ ვიყავი დაინტერესებული ზვიადის სიკვდილით, პირით ჩემთან, თენგისთან. Მოვიდნენ პროფესიონალი მკვლელები რუსეთიდან, შევარდნაძის გამოგზავნილი ხალხი. ჩვენ ცივი უარით გავისტუმრეთ ისინი, როცა დაგჭირდება იმის გვარსაც გეტყვით, ვინც გამოგზავნა ედუარდმა პირიქით ზვიადის სიცოცხლე. მე პირადად მჭირდებოდა, საქართველოს ჭირდებოდა. Ეს არის პათოლოგია, მე მგონია, მეტი არაფერი. Ამას სხვა შეფასებას ვერ მისცემ. გაზეთი ზვიადის გზა, ისე 96 მერვე გადმოფესტილი ახალი თაობიდან, აი მე ხომ მოგახსენეთ არა. ესე იგი, ეს საკითხული მაქვს, მაპატიეთ. Შეიძლება ასავალ დასავალი 96 8-14 ოქტომბერი ნომერი 21 1991 წლის სამხედრო გადატრიალება კრიმინალურ ძალებს დაყრდნობით მოხდა. ისინი აქტიურად მიმართებოდნენ მოსკოვიდან სარგებლობდნენ სპეცსამსახურებისა და ამიერკავკასიის სამხედრო ოლქის დიდი მხარდამჭერი. მათგანვე მარაგდებოდნენ აღურისხავი იარაღით, რომელიც ძირითადად დამნაშავე ელემენტებს ურიგდებოდათ. ასე დაიწყო საზოგადოების კრიმინალიზაცია. აფხაზებმა და რუსებმა ქართველებს შორის არსებული წინააღმდეგობით ისარგებლეს, სამეგრელო ბუფერულ ზონად გადაიქცა და ამ მოვლენებს კი ლოგიკურად აფხაზეთის ომი მოყვა. გზა, გაზეთის სტუდენტური პაემანი, ნომერი 1, გვერდი 1, 5, 12, 96 ნომერი. ვითარ თელდა შეგელაია. თქვენ ახალგაზრდები ხართ, სტუდენტებს ემუქრება სასტიკად. თქვენ ახალგაზრდები ხართ, თქვენ ვიღაც ძალიან ცუდ გზაზე კრავთ და გამოდით რა, სადაც ზვიადი გაუშვით, იქ გაგიშვებთ თქვენც. ესე იგი, აქ უკვე ნათლად აღიარებს, რომ მოკალითო და თქვენს მოკლავთო. აქ უკვე სხვა არ იგულისხმება, აქ სადღაუშვი სვიადი საფლავში არის, ხომ? აი გაგიშვებთო თქვენც. გამოდით ქუჩაში, გამოვალთ ქუჩაში, რომ ყვირი ხართ, გამოდით ქუჩაში, გვაშინებთ. გაზეთი სტუდენტური პაემანი, ნომერი 1, 15, 7 მარტი 97 წელი. მე თქვენ დუელში გიწვევთ ელდარ შენგელაიასთან. დაგვიანებული ექო. Шанси вин могла президенте ესე მეოთხე 1000 ესე იგი 1997 წელი ნომერი 43 ფჩილებში 82 ვინ მოკლა ზვიად გამსახურდია ბესარიონ გოგუშვილმა? ამაზე პასუხს თავად გასცემენ, მე რაც ვიცი ისიც მყოფნის თავად. Газети сегодня 17.04.97 ედუარჯერ შევარდნაძის სამგანზომილებაში. სტანისლავ ტარასოვის მაპატიეც ტარასოვის სტატია. ედუარჯ შევარდნაძემ შთამომავლობა საუწა თავისი ცხოვრების ზოგიერთი საკითხის შესახებ. მან ჯერჯერობით ერთადერთი წიგნი გამოსცა გარდაქმნაზე, როგორც ზოგად საკაცობრიო ღირსებებზე და იმაზე, თუ როგორ უყვარდა მას ბავშვობისას ხეებზე ძრომიალი. გაიგებს კი ოდესმე შთამომავლობა, თუ რამ აიძულა პოპულარული საგარეო მინისტრი, საქმეთა მინისტრი უკვე არარსებული ქვეყნისა გამოეჩინა სიფხიზე და გავეფთილებინეთ ჩვენ ცოდვილი ჭალებში, მომავალ დიქტატურაზე ჭალები დახურული, ან იმაზე, როგორ ხორციელდებოდა ცხოვრებაში ჭალებში დემოკრატიული ჩანაფიგრები, ჭალები დახურული სასტუმრო მინსკის მეოთხე სართულზე, რომელიც დაგვირგვინდა არავიღაცის, არამედ კანონიერად არჩეული საქართველოს მინსკის მეოთხე, რომელიც დაგვირგვინდა
Arabica, Saramet, Canonieră, dar ce uli, Sakartul, Spirul, Prezident, Izviat, Gamsahudez, Damhobit, Dia, Canonier, Makurdma, Ak, Meget, Itracari, Gamotorbuli, Makamemfoni, Amasica, Ai, Akmos de Suga, Dia, Canonier, Makurdma, Jaba, Ioselian, Magadat, Suga, Ivul, Magamotanos, Istoriul, Iganaceni, Canonier, Politicos, Educalevši, Mrasakurile, Canonier, Politicos, Eduard Ceward, Roman, Sakutalim, Hrebita, da, Hishtebit, Moi, Anaigi, Heli, Supreba, Jiker, Dotigi, Gahldat, Moc, Meșevar, Nadis, Paruli, Mola, Parak, Ebibisa, Rusetis, Samhedreptan, Rusetis, Prezidentan, da, Aseve, Germanis, Kancler, Helmut Koltan, Romotanas, Uhokmanot, Mises, Tahoba, Romotats, Uhokmanot, Mises, Tahoba, Twilishi, Samhodo, Gardat, Realibis, Moc, Obias, Da, Heli, Suprebis, Satavishi, Savčeta, Kavširi, Sagaru, Sakveta, Ex-Ministris, Mokvanas, Ioselianis, Snobilia, Mravali, Detali, Zviat, Gamsahurdian, Dias, Amkor, Nidans, Asli, Šesahep, Aja, Gamot, Orebulia, Meot, Hesartuze, Sastum, Minskši, Helmut Koli, da, Eduard Ševardnadze, Hudebote, Nertmanista, Es, Bestavs, Gamorčenie, da, Mapatriet, Vermovas, Arijanus, Gadamot, Spelo, Polonte. Adgom, atasas, otvoza text medicilis noemberi, numeri, ormazdat sa, tu bolom de artuit, simakre. Vinga is rola pivol, mamit, omac gava mahvile, uratre, batasas, otvoza to medicilis, ozdaje od dekember, dilit, aramijancis, čalevši, savat, opo sezoši, mosmenil ze natkva, mimom, a situa situit, čalevi gaxnilia, bičo, ki mitra batiašil macuhel, ki bebze rom čamok, avda, ptila digavit, dilit, ak srola atleba, omagam, raz davi džereb dio. At numeri 24 gazeti Autogomata sa 130 tekstu ediciis dekemberi matzantsala bavshebi bolo 5 წლის მანძილზე ყოველნაირი ინტელიგენტური სიბრიყვის მოსმენა შეჩეული ყური რაიმის გაგონებას თუ ვერ აიტანდა მაგრამ ყველაფრის მკადრებელი ქართული ტელევიზია ამჯერად კავკასია ეკრანიდანაც კი წარმოუდგენელი იყო მაწანწალა ბავშვების ლაპარაკი საქართველოს მცხოვრებ ბავშვებზე გაგონება როცა საუბრობდნენ მაწანწალა ძაღლებზე უსიამოვნო შეგრძნებას თავიდან ძაღლებზე ჭალებში უსიამოვნო შეგრძნების თავიდან ნაცილების ბას ვცდილობდით წარმოიდგინეთ ის ძაღლები რომლებიც ბეიკერობის ღირსახსოვარ დღეს Superdemocratema, Cartulebs Musies, Romeli Bavši, Armovit, Ginocito, Mazan, Alas Gansahierebi, Tolvilebi, Sakutari Shvilebi, Shimshilita da Sibinzuri, Damahinje Bulicheni Momavali, Atara Medzave, Bidanarkomane, Bituis Gogo Bicebi, Romotatuis, Saskolore Ulepsa, da Cignes Vergi Duloben, Iknebis Bavšebi Arian. Bavšebi Arian, Mazan, Alebi. Romelcat მშობლები დაუსაჯეს ბჭალებში, სამშობლო სიყვარულისათვის, მაწანწალებში ბჭალებში, მაინც დაბადებამდე გაძარცული უსამშობლო ბავშვები იგულისხმება, რომლებსაც ახლა კოკა-კოლას ბოთლები თავსებული ყუთები უნდა აკიდონ, სიგამბრისთან გაწვლილებულ კისერზე და უნიფორმებში გამოწყობილნი აწანწალონ ქუჩა-ქუჩა ბჭალებში დასაქმების მიზნით ბჭალები დახურულია. დღევანდელი დღე. Adgoma, atasasotvoza tekstu edicieli dekemberi, geșino de tvenico dobis gamo, atasasotvoza tekstu tormet slepsi dekemberi ianuari. Sakartvelos istoria șișeva rogoc, qualaze samartsvino periodie, am gadatrieleas moqva Jaba Ioselianis regionisa da Tengis Kitovanis lashkrobebis samegroloshi. Sakartvelos tsiteli inteligentsiisa da banditebis mexotpe televizia axtovanebit gadmosemar da reportaje bzolis velidan, iqo axtatsebuli milotsvebit am ჭალებში შესანიშნავი ჭალებში წარმატებული ომის ხელმძღვანელები ჯაბა იოსელიანისა და თენგიზ კიტოვანის მისამართით ჯავრი იყარეს უიარაღო მოსახლეობაზე, რომელიც იცავდა კანონიერებას საქართველოს პრეზიდენტს ამ ლაშქრობების დროს გაიძარცვა ათასობით ოჯახი, დახოცეს ერის საუკეთესო შვილები, პატივი აყარეს ათეულობით ქართულ გოგონას, შეურაცხეს ადამიანთა ღირსება, მესამე ლაშქრობამდე საქართველოში ჩამოგზანდა ბჭყალებში ედუარდ შევარდნაძე, ზოგიერთებმა შვებით ამოისუნთქეს, ეგონა ჯაბას და კიტოვანის ლაშქრობებს ბოლო მოეღებოდა, მაგრამ საშინლად მოტყუდნენ მესამე, მეოთხე, მეხუთე ლაშქრობები ჭალებში ბატონი ედუარდის ლოცვა კურთხებით დიდი ბრწყალებში წარმატებით განახორციელეს. Მადლობა. ცხენისწყალი გადავლახეთ და მალე ზუგდიცაც ავიღებთ.
Gheorghi Ciantulia, specialul jurnalist, a fost în gamatul presconferinței Kalaki Moscova, ianuarie, a fost în tormedii celi, Kargi Isarisak, Skolio, Titko Serek, Lemeoris, Dinaria, Areksi, Gadei, Lahus, Parsetis, Tasalaš, Kravat, Žina, Šlil, Sesei. Kartul Kahete, Svicit, Šenuke, Vinki, Kazmegrul, Šen Sohum, Ši Saumrat, Midiar, Tu Sakudlat, Amasat, Hadev, Jansuk, Čarkviani, a tasa sotvoza, Samet, Celz, Egerzo, Debul. Parlamentis sesii sertet slomaze. Gazetit kmasi martisa noemberi numeri tormedi otvuzat otvedi celi. Kanonieri heli suplebisa da prezidentis tamhobidan oricisa da titmis cratis gavli shemde katesa sotvuzat otvedi sektemriz mitzulus gamartul pa egres alepsi parlamentis sertet slomaze da razm tavaria itkva igi aravin meshem tkoviti piris aramet ertertin tavari uchistis tengis kitovanis pirit meda shevardnadze ertatunda tsardget sasamartul sinashe da Centan este atsiguată de Ioselienico, Chile Garcilia, Vidriama Sitoda, Tengiskito, Ansuke, Natkami, Kondesit, Obi, Mie Aravicis, Mikitras, Nise Gavis, Role Kvemehilo, Chile Bidahorul. Un numeri mehutem, sunt bisgepsi, ozdat sa, ozdat tetvedi, mai si otvoza tot vediceli. Carteli halfis didinat, ili te sam suharu, sakutari sam șobus lamp, idoliera ce e heba half, halfi medzab kals gavs, igi oltis zilier suces fars, zilieri tuharu arhar half, tu susti harda zala aragos, sam de martar zombi, o halfi arșegi palesanasa, când le-am salt origiori, ce antoria unda, o să-i pisar si me pareba. Sigim mehutem, numeri mehutem, ati cidmet, ili si otvoza tot vedi, numeri. Gitarii tu care otvoza termenii smitzuls, dat se bulda, atasa s-a otvoza termenii sexuianas, dam taurebul mobleneș, am mobleneata, șem surebul mada, cante, visuați-mă, tengiști, o anume, sam hedogada, trojale, pa ucoda, rasa curelia, ratkma unda prezident Kamsa Hudes, cante, mismisezi, ari o opoziție, sada, helis opoziție, sada, helis supleba șoris, gamza prebuli vitareba. Am scepsi numeri 4-28 aprilie, 8 mai, 8-18 წელი, Irakli Batiașvili, Democrații, Istrușit, Uke Meramdene, Ciktili, Shemoidana, Gada, Kartuele, Buta, Megzurobit, Kargac, Eta, Ševardnadze, Kozirev, Rutskoi, Damsa Hurebaze, Drujubunča, Alepši, Damsa Hurebaze, Gian Gamov, Hizebuli, Ambiciju, Ripči, Alepši, Umecari, Čilepši, Jaris, Misive, Epitetija, Čilebi, Dahurulija, Irakli Batiașvili, Alepi, Grahsilija, Umecoba, დაგვიბნელო გონება ძახილის ნიშანი და ბჭალები ბათიაშვილი ამბობს არა ძახილის ნიშანი ამბიციებმა ძახილის ნიშანი პრეზიდენტთან პირველმა დაპირისპირება და ამბიციებმა მათ ღირსებას ულახავდა გამსახურდიას გამარჯვებები შეიარაღებული პუჩის ორგანიზებაში მონაწილეობა ღირსების დაცვის საბაბით თავიანთ ამბიციებს საქართველო გადააყოლეს ვერ გაიგებ ჯაბასთან არის და თანამსიტოს ეს უფრო Cheki studii seni arăcă, simba hedulă, magam ară, aris momente, arăți se tisără, sahie, respita pe. Sarangi, numeri sami, sami marti, otoza sami tiseli, piroli marti, șavla Katševa, Katveleris istoria și pirol marti, olgari Constituției, da proceduruli, dar robi șemdec, sakat polse, ale și parlament, ma mi-i hotat genile, ba sakat polse, singe și șești, sakat polse, cu lebi satificații și șesahet. Am dat genile, ba sakat polse, oficialul, da, e domono, bisprochili, Și urați opilia șeginebulia, cartul isului. Este dat genile, ba sahabți bugada, treiole, bistol pasie, rat genacidi, upiri spideba, referendum și ședege. Se hata, știi, dat referendum, rusati deba, referendum, cargi, rusati deba, referendum, armoson. Ședege, rusa cartul meu, m-am tkicet gamu hata neba, opiri o damu, ki debeli suverenului sahabți po. Am șadi mane, bisuina, obas cartul eri, vit daivic, smat, vine spiral mat, od dat vertva, ceabara, sahatul, mis, ჯალაცა და ასიმილატორს დღეს კი შადიმანებო ორჯონიკიძეებო მახარაძეებო და ძმანო მათნო გაითვალეთ ეს ახლდათ იქ ეგრეთ წოდებულ პარლამენტის სხდომაზე ნათქვამი ახალი თაობა 16 ნოემბერი 2016 წელი ხელისუფლების ძალისმიერი მეთოდით შესვლა რისი მაგალითიც ჰქონდა დანაშაულია მაგრამ პარლამენტისა და პრეზიდენტის ვადამდელი არჩევნები არ არის დანაშაული Sada prezidentul Sadam Deli Arcevne, Dira Arcevne, Bimendoda. Gwensa Zistan interviu, Ahalita Obaut, Hoza Tesuet, Ozda Otri Merve.
ზუსტად არ ვიცი რა ქონდა ჩაფიქრებული სროლა რომ მათ მერე და მერე დაემატა ხალხი ზღვიდან მოიტანეს წიამფროებები ციხიდან გათავისუფლებელი მხედრიონელებით შეორდნენ ზოგმა თბილისელმაც აიღო ხელში იარაღი და ესროდნენ მთავრობის სასახლეს მისი შტურმით აღება სურდა ზვიად გამსახურდეს ძალით დამხობა არ უნდა მომხდარიყო ეს იყო დანაშაული ამის ფასი რა გაკეთდა არ ვიცი რომან გენცაძის დაკითხვის ოქმი ამონაწერი გაზეთიდან თენგიზ კიტოვანმა გაიხსენა დეკემბერ-იანვრის მოვლენები გიორგი ჭანტურიანის ციხიდან გათავისუფლებით მომენტი და იქვე ისიც თქვა ახლანდელი მოვლენების შემხედარი ხშირად ვფიქრობ რამდენად სწორი იყო რაც მაშინ გავაკეთეთ ყოველ შემთხვევაში როგორი საქართველოს გინდოდა მაშინ ვერ ავაშენეთ სა ლიტერატურული საქართველოს დარვა თებერვალი 92 წელი ბესი ქუთათელაძე ინტენსიური ცეცხლი მოდიოდა ჩენი მიმართულებით უკვე შუადღე იყო როდესაც ქვემეხი ისრულეს ჭურმა პირდაპირ ცენტრალურ შესასვლელს ჭური პირდაპირ ცენტრალურ შესასვლელს მოხვდა იქ სადაც 9 აპრილის სოვნის საპატიცემულო ჯვარი იყო აღმართული ჭურმა იქვე მოკლა ერთი გვარდიელი და ორი მძიმე დაიჭა ჭურის აფეთქებამ პანიკურად იმოქმედა მებრძოლებზე მაგრამ შიში არავისთვის შემიმჩნევია თენგიზ სიგუას ერთადერთი მოთხოვნა იყო პრეზიდენტის გადადგომა პრეზიდენტი დასაკვირველია ზიად გამსახურდია და არა სხვა და ერთიც ვერ მოითხოვდა პუშკინის სკვერთან კოსტავას საზოგადოების მიერ მოწყობილმა პიკეტმა შეგვაჩერა მათ მთხოვეს რომ ეს ქუთათელაძე ამბობს შეგვაჩერა მათ მთხოვეს რომ შტაბში ბინაში წავყოლოდი იქ დამხვდა დეპუტატი ხავთასი მე მოკრეთ აუხსენის საქმის ვითარება ესი ქუთათელაძე ლიტერატურული საქართველოს დარვა თებერვალი 1992 წელი თვალთაი 18-28 სექტემბერი 1996 წელი თენგიზ სიგუა აცხადებს რომ მისი ცხოვრების ყველაზე დიდი შეცდომა არის თანხმობის მისცემა ედუარდ შევარდნაძის საქართველოში ჩამოყვანაზე თენგიზ სიგუას ყველაზე დიდი შეცდომა არის ის რომ ის სამხედრო ხუნტის ერთ-ერთი ხელმძღვანელი იყო და დაამხო ხალხის მიერ კანონიერად არჩეული ხელისუფლება მისი პრეზიდენტი ჯაბა იოსელიანის საუბარი მიყავს გალინა ჩაგანავას საქტინფორმის კორესპონდენტი ედუარდ შევარდნაძის ჩამოსვლამ ზოგი გაახარა ზოგი დაამწუხა მე ვიყავი მისი ჩამოსვლის ინიციატორი და მამაყოფ ამით მხოლოდ შეზღუდულობა და დაბალი კულტურა არ გვაძლევს საშუალებას თვალი გაუსწორო სიმართლეს ასეთ კაცზე უარის თქმა ხომ აბსურდია აი ნახეთ თან ლანძღავს ეს იგი გაჩნია სად და როგორ თავის წიგნში აქვს ესეთი მომენტები და მერე უკვე როდესაც შეტევა მიიტანა და გამოიყენა შევარდნაძემ აი მერე უკვე ძალიან აუშვა ამან აფრები ასე ვთქვა და გადავიდა პირდაპირ ხილებაზე გაზეთი დრო მაისი 96 წელი ლუიზა შაკიაშვილი ჯაბა იოსელიანი როგორც პიროვნება მე აბსოლუტურად სხვა მეგონა და სხვა ყოფილა გამსახურდიას მართულობის პერიოდში როდესაც იგი დააკავეს ყველას კარგად ახსოვს ჩემი თავგადაკლული აქტიურობა მის გასანთავისუფლებლად ასეთი შტაბეშტილება რომ მქონოდა თავიდანვე უფრო სხვანაირად ვიმოქმედებდი დღევანდელ მდგომარეობამდე საქართველო მან მიიყვანა რა თქმა უნდა შევარდნაძესთან ერთად ახალგაზრდობა იარაღს მიაჩვია ფსიქოლოგია გაუმრუდა რაც ყველაზე დიდი საშინელება ხო გახსოვთ შაკიაშვილი სხვანაირად ეხლა სხვანაირად უკვე გაზეთი დრო იმიტომ რომ საქართველოში ცხოვრება უნდა და ასე არ გამოვიდნენ როგორც გამოდიოდნენ უნდა გამოვიდნენ ეხლა და მაშინ სხვანაირად დაველაპარაკებით მათ გაზეთი დრო მაისი 96 წელი ადვოკატი ქართუს ღარიბაშვილი ჭალები გახსილია ბატონი ჯაბა დიდი ინფორმაციის მატარებელი ადამიანია ჩვენი ქვეყნის იმ პერიოდის პოლიტიკური ცხოვრება მას უკავშირდება დაწყებული 1991-12 წლის 1 იანვრიდან დამთავრებული მის დაპატიმრებამდე 1992 წელს როცა გამსახურდიას ხელისუფლება უკანონოდ გამოცხადა სამხედრო საბჭო ორი კაცისაგან იოსელიანისა და კიტოვანისაგან შედგებოდა შემდეგ მოხდა მისი ტრანსფორმაცია რომლის პრეზიდიუმის წევრები შევარდნაძე კიტოვანი იოსელიანი და სიგუა იყვნენ ამანაც როგორც მემკვიდემ გამოაცხადა 11 ოქტომბრის არჩევნები და შეიქმნა პარლამენტი ამ პარლამენტმა მიიღო კონსტიტუცია რომლის შედეგადაც აირჩიეს პრეზიდენტი და დღევანდელი პარლამენტი ამ ყველაფრის არსებობის წყარო ჩვენი დღევანდელი სახელმწიფო ჭალებში მამები კიტოვანი და იოსელიანი არიან გაიგეთ ახლა ეს რა ორაზროვნად საუბრობს გაზეთი ასევალ-დასავალი 96 წლის ივნისი არჩევნებში დამარცხებული ნოთან ნათაძე რაც შეეხება ზვიად გამსახურდიას მისი იმიჯი ძალიან გაიზარდება და უნდა გაიზარდოს კიდეც შევარდნაძის ფონზე გამსახურდიას პოპულარობა მკვეთრად აიწეს მასაც ჰქონდა მინუსები რაც უმთავრესად სისუსტეებიდან იყო გამომდინარე მაგრამ ზვიადის ერთგულებაში ეჭვი არავის შეპარვია დღევანდელი ხელისუფლება კი არის საქართველოს მტერი პირდაპირ გამოხატული მტერი
თანაც ძალიან სუსტი, მაგრამ მე უფრო მეტი ძუძული, მას დიდი სურვილი რომ ჰქონდეს, არ შეუძლია პოზიტიური ხმედება ამ ფონზე ბუნებრივად ზვიადი სიმიჯი გაიზრდება და შეიძლება მისი ერთგვარი მითოლოგიზაციაც მოხდეს. ალია ნომერი 12 ფრჩილებში 101 მარტი 1995 გაზეთ სოფლის ცხოვრებიდან არის განმობეჭდილი 25 მეცი 1991 წლის. ირაკლი წერეთელი პოლიტიკურმა პარტიებმა და ორგანიზაციებმა უნდა მიიღონ გადაწყვეტილება. Unda მიიღონ მტკიცე გადაწყვეტილება გვარდიელებს და ნებისმიერ შეიარაღებულ ძალებს უნდა მოუწოდონ რომ გამსახურდია იარაღის ძალით იქნეს გადაყენებული მე ჩემს პარტიას მე და ჩემს პარტიას მიღებული გვაქვს ასეთი გადაწყვეტილება ან ჩვენ მიქნებით საქართველოში ან გამსახურდია იქნება ან ჩვენ დავიხოცებით ან ის რადაც არ უნდა დაგჭირდეს ეს ჩემი აზრით ეს არის აუცილებელი რომ გამსახურდია იქნეს ჩამოვარდილი ამაზე ორი აზრი არ არსებობს მაპატიეთ ამის გამეორება ჰქონდა ადგილი, მაგრამ არაუშავს გამეორება ცოდნის დედა. პიროვნებების გასაცნობად კიდევ დაგეხმარებათ. ვალერია ნადვაძე. ხო, ესეც დაკითხული მაქვს უკვე, ესეც დაკითხული მაქვს გოგოაძე, ახლა ვითარშმევს. ხო, ესეც ხო. ჯაბა იოსენიანი რეალურად მეორე კაცი იყო სახელმწიფოში. მას ედუარდთან უახლესი ურთიერთობა ჰქონდა. ჯაბამ საკმაოდ ბევრი თანამდებობის პირი დაანიშნინა ედუარდს გაზეთის საქართველო. საქართველოში ეკონომიკური რეფორმის ნაცვლად ხელისუფლება ბარბაროსულად სჯის საკუთარ ხალხს ჩვენი მთავრობის კურსი საფუძველშივე ანტიკონსტიტუციურია გაზეთი მერი დიანი. გოგუაძე, ცუდი კაცისგან კი კარგი უნდა შეგვექმნა, მაგრამ როცა ხედავ რომ ნორმალური კაცი ნორმის ქვევით ეშვება ჩელებში, ასეთი კი ძალზე ბევრია ჩილი დახურულია ესა ჩვენი ზნეობრივი ტრაგედია. იგივე ჯაბა და კიტოვანი, რომელთაც ჩამოიყვანეს ბატონი ედუარდი და ტახტი უბოძეს, დღეს რომ ციხეში არიან, პლუსებს არ უწევს ჩვენს პოლიტიკურ კურს დანაშაულისათვის ყოველთვის აგებს ადამიანი პასუხს, მაგრამ დანაშაულამდე არ უნდა მიიყვანო თანამებრძოლი. არ შეიძლება სიტუაციის მიხედვით გამოიყენო ადამიანი და შემდეგ პირველივე შესაძლებლობის შემთხვევაში მოისრულოთ. გაზეთის საქართველო არ მოეწონათ უკვე ეს. გოგუაძე, შევხედოთ ისტორიას თვალებში. ისე წინ ვერ წავალთ. როცა ბატონი ედუარდი ჩამოვიდა საქართველოში 1992 წლის 7 მარტს, ეს ომ ჯაბას ინიციატივა ამ საქმეში მთავარი თანხმობა კი არა, მოწვევა იყო. სამი კაცი, თენგიზ სიგვა, თენგიზ კიტოვანი და ჯაბა იოსელიანი მართავდნენ ქვეყანას. ეს ომ ფაქტია. მოგწონს თუ არა, 2-3 წელი ძველ პრესას თუ გადავფურთლავ საოცარი ლირიული სიტყვოთი, ქათხათა კბილებით, სული სიცილ ღიმილით გაცისკოვნებული ეხვეოდნენ ერთმანეთს ოთხეულნი. ხელი ხელმოხვეული სახელმწიფოს მეთაური და ჩემი წალეში ჩემი მეგობარი თენგიზი, ჩემი მეგობარი თენგიზი მეორე, ჩემი მეგობარი ჯაბა, გადის დრო და ჩემი მეგობრები ორთა ჭალის ციხეში ამოყოფენ თავს. იქ სხვათაშორის ბევრი ბჭალეში მეგობარი ჰყავს მეთაურს. ვერ დავადგინე, ამბობენ 70-ზე მეტი ორდენოსანი. ბატონი ედუარდის ხელდასმული ორდენოსნების ხედან საკანში? ასე რომ იქ მალე გაიხსნება ცალკე ციხე, ჩემი მეგობარი. ციხე ჩემი მეგობარის, გაზეთის საქართველოს. თენგიზ სიგუა შევარდნაძის რა დავით და რა ტალღაზია მოსული გაზეთის ზვიადის გაუთოთ ტექსტი ნომერ 12 გადაბეჭდილია განმობეჭდი ალიადან. ხო, 1991-12 წლები თბილისის მათამკვლელი ომი, რაც არ უნდა მძიმე გასასვენებელი იყოს ჩვენი წარსულია, როდესაც როგორც იმ პროცესების ერთ-ერთი ხელმძღვანელი იღებს თუ არა პასუხისგებლობას. რასაკვირველია, ედუარდ შევარდნაძე დღეს აცხადებს, რომ თქვენთან კიტოვანთან იოსელიანთან მისი ლოიალური დამოკიდებულება მისი მხრიდან იძულებითი ნაბიჯი იყო. მას სხვა გამოსავალი არ ჰქონდა. ვინ აიძულა? საინტერესოა, დღეს ბევრი მიხვდა, რომ მაშინდელი სახელმწიფოს პრეზიდიუმი, რომლის შემადგენლობაში ოთხი კაცი ვიყავით, ორ ნაწილად გაიყო: შევარდნაძე იოსელიანი, სიგუა კიტოვანი. შევარდნაძე ერთადერთი დასაყრდენ ცხედრიონში ხედავდა. მან გააძლიერა იგი მთელ საქართველოში, ანავარდა, აძარცინა და მერე ორ-ორი წლის შემდეგ, როცა აღარ დასჭირდა, მოიშორა. ეს ტახტის შენარჩუნების მისიული მეთოდია. სიგუა, გაზეთი, ვიცით, ალია.
Cane perebien tanlanzavem. Tengis kitovanim khedionma gazartsom telis sakartvelo. Samegros dakhmarebit abkhazetis omis mogeba tavisuplat sheizreboda. Rats sheekheba mkhedionelebs sashilad ikseoden aktivurad zartsos ezeoden 200-dan холод 10 მხედიონელი იყო წესიერი რაც შეეხება მხედიონს ამბობენ რომ ამ ბიჭები 60% დღეს თქვენსავით ციხეში არიან აფხაზეთში თავგანწირულნი იბრძოდნენ კითხეთ იქაურებს ისინი თვითხილველები იყვნენ და ზუსტად გეტყვიან თუ ვინ რას აკეთებდა იქ საერთოდ მხედიონი დისონანსის შემტანი იყო ყველგან გვარდია საერთოდ გამოვიდა აფხაზეთიდან რადგან უთანხმოება წარმოიშვა მათსა და მხედიონ შორის არეალთელ მითქოს და ვიტყვი რომ მხედიონმა გაძარცვა მთელი საქართველო იოსელიანს ვერი ახსენებს სამეგრელოში საერთოდ ფაქტებით საუბარი მიყვარს მხედიონი კომუნისტური რეჟიმის დროს უშიშროების მიერ შეიქმნა და მათ მიერ ფინანსირდებოდა აბა სხვაზე რაზე გესაუბრებოდით მე ესე იგი ჯაბა იოსელიანი კომუნისტი იყო თუ ჯაბა იყო ქურდი კომუნისტი მას უნდოდა ძლიერი პაპაშაც ყოფილიყო მისი აზროვნება ბჭყალებში კამერას ვერ გასცდა დარწმუნებული ვარ მაგათი ბჭყალებში აგენტი იყო საერთოდ ვინოლოდებოდა შევარდაძის ჩამოსვლას თბილისში რა თქმა უნდა ჯაბა მისი ხალხი და კომუნისტური ინტელიგენცია მე ხომ მაშინ თქვათ ჯაბა ციხიდან არ გამომიყვანა თვითონ კომუნისტები მომკლავდნენ ჭალებში მათ ჯაბას გამოშვება აწყობდათ გამოვიდა თუ არა ციხიდან წითელი ინტელიგენცია გვერდით დაუდგა და მაშინე ჩამოიყვანა შევარდაძე გაზეთი კაპიტალი ნომერი 31 ასე რომ იხარე და იბედნიეროს ქართველო ერო ამ საშინელების მოსმენით აკაკი ასათიანი ზვიადმა შეასრულა უდიდესი ისტორიული მისი ახლა უსმინეთ აი ამის იმას რა ვიცი რა საშინელება არის ზვიადმა შეასრულა უდიდესი ისტორიული მისია სანამ საქართველო იქნება და იარსებებს მანამ ყველას ეცოდინება რომ ეს კაცი სათავეში ჩაუდგა სამყარო სასიცოცხლო ბრძოლას საქართველოს გასათავისუფლება და გამარჯვებით დააგვირგვინა იგი ისტორიას ნაკლებად გაახსენდება მისი შეცდომები და ხარვეზები რაც შეიძლება შეიძლება ყველა ჩვენთაგანს მოუვიდეს ყველაზე უმთავრესი ისტორიისათვის იქნება ზვიადის სწორუპოვარი გამარჯვება რაც ოქროს სასოებით ჩაიწერება ჩვენი ქვეყნის ისტორიაში რაც არ უნდა ეცადონ ამ დამსახურებას ვერავინ წაართმევს ზვიადს ვინც შეეცდება ზვიადის ამ დამსახურების იგნორირებას ყველას ელოდება პოლიტიკური გვამი სტატუსი გაზეთი დრო რევაზ მიშველაძე ეს უკვე წაგიკითხეთ მაპატიეთ ლუიზა შაკიაშვილი სასაცილო სატირალი როარტყოს დსთ-ში როცა შევედით პარლამენტის კიბეებზე დავდექი და საბჭოთა კავშირის სიმის სიმღერა დავიწყე აღელვებული და ეგზალტირებული გავკიოდი ვის ვეძახდი ფაშისტებს თურმე ფაშისტები თქვენ ყოფილხართ გამსახურდია თქვენთან შედარებით ფთიანი ანგელოზი ყოფილა მთელი ცხოვრება ვიბრძოდი დემოკრატიისათვის დიქტატურის წინააღმდეგ და ხელში შემჩა დიქტატურა და აპოლიტიკური სახელმწიფო გაზეთი ახალი თაობა ეს არის 93 წელი დსთ-ში შეაბრძანა იმდროინდელი ახალი თაობა ხო ნდარ ლომოური პროფესორი როგორ ვუშველოთ საქართველოს რა მშველელი შენიყავი შენ დღეს ყოველი ჭკუათა მყოფილი რეალურად მოაზროვნე და ჭეშმარიტი პატრიოტიზმით გამსჭვალ ადამიანი ერთნაირად აფასებ დეკემბერ-იანვრის მოვლენებს როგორც უდიდესი მნიშვნელობის დადებით აქციას რომლის შედეგად დაემხო ყოვლა დაუტანელი დიქტატორული რეჟიმი ჩვენი ერის ბედნიერება სწორედ ის არის რომ მის წიაღში აღმოჩნდა ისეთი ზნეობრივი გამბედავი თავგანწირული ძალები რომელთაც იტვირთეს ეს ძვირი პასუხისმგებლობა ჩვენი ერის უბედურება კი ის არის რომ ამ მოწინავე ჭეშმარიტად პატრიოტულ ძალებს მოუხდათ იარაღის აღმართვა და სისხლის დაღვრა მომავალი საქართველო მე პირადად მხოლოდ და მხოლოდ პარლამენტურ რესპუბლიკას წარმომიდგენია არ ვიცი როდეს მე მივალთ თუ არა პოლიტიკური სიმწიფის იმ დონემდე, როდესაც შესაძლებელი იქნება კვლავ ჰქონდეს საპრეზიდენტო მმართველობა, მაგრამ დღეს რომ ამისეთვის მზად არ ყოფილვართ, ეს ვფიქრობ ცხადზე უცხადესია საქართველოს რესპუბლიკა 8 თებერვალი 92 წელი ნომერი 26 გაზეთი აღდგომა კაცო გეშინოდეთ ჩვენი წოდების გამო
Ziad Gamsa, esigi, ho, gazeti tvaltai, ozdaori, ozdaro noiembri, otvoza tekspediceli, maka mesari, otvoza tertmeticeli, octombri, zustat rogi, tvaltai, geobnevit, kidesta agerari minaceli. Ziad Gamsa, ho, deskantai, supreli, sakartvelo, chven argi, da Iraklis erteli, bandebis mier, Iraklis erteli, bandebis mier, Rustavelis prospekte, dagli nagav barikadebidan, atasas otvoza tertmeticeli, zoberi, gazeti tvaltai. Ozdaori, ozdaro noiembri, atasas otvoza tekspediceli, agaianis tragedia, autobusi tsatskhlili, ozdaotri, uiaraku, vashkatsi, sotes, jishis. Jishis, iaraki, tbilisi, chaabaris, ojakhebshi, dabrunebis tsin, 6 ianuari, atasas otvoza tormeti tseli. Atasas otvoza tsameti tsis, 6 noiembri, zugdichi, dakhlites, 6 vashkatsi. Hobism hedionelebi iuden isini dakhltes zugdichi gamarjebis kuchaze mklobashi monatsileobden kukuri adamia zugdichis politsiis uprosi hedionebi shota kviraya vaja lotipanidze jaba yoseliani kote gabashvili eduard shevardnadze telekadrebi 1992 წლის 6 იანვარს გამთენია რუსთაველის მოედანზე ყოფილი ლენინის მოედანი თბილისის ნომერ 1 აფთიაქთან მერიის შენობის წინ ჩაცხრილეს ერთი ავტობუსი, რომელშიც ისხდნენ ლეგიტიმური ხელისუფლების წარმომადგენლები. აქ მე დამჩა ასლან აბაშიძის და არავინ მიფიქროთ, რომ დამავიწყდა. Sami განზომილება bas 38 მხეტიონი დავით მაღრაძე კულტურის მინისტრ დამიშით 1986 წელი თინგის იგუასთან და კიტოვანთან და ეს დავით მაღრაძე შემდეგ იქნება შიგნით გაეცნობით რომ როგორ აქტიურად მონაწილეობს ავტომატით ხელში როგორ დარბის და როგორ ცვლილავს ხალხს 86 თექსი გვერდი 186 თინგის იგუასთან და კიტოვანთან დადის წარმოშობით ყაბარდო ბალყაერელი გენერალი სუფიან იუზუროვიჩ ბეპაევი თავარ სარდის მოადგილია მის სამხედროობაზე ვერაფერს ვიტყვი მაგრამ ეშმაგი პოლიტიკოსია ეს ჯაბა იოსელიანი ძანებს 189 შევარდნაძე გოგა ხაინდავა საფხაზეთის სახელმწიფო მინისტრის სტატუსს აძლევს გვერდი 220 ნაძალადევის რაიონიდან მოდიან სხვადასხვა წრეებისა და ორგანიზაციების წარმომადგენელი მოითხოვენ და მირჩევენ მათ რაიონში ვიყარო კენჭი თან ხვდებინ დობით ასწული პირთა შორის არიან ლაშა თაბუკაშვილი გოგა ხაინდავა ნიკო ჭავჭავაძე სავსებით საკმარისია ეს გვარები და სახელები რომ გვერდი 223 შევარდნაძის ჩამოყვანის იდი 1990 წლის ნოემბერში თემურ ხაჩიშვილმა მომაწოდა ქობულეთში ხაჩიშვილმა მითხა შევარდნაძის ჩამოყვანა თუ მოხერხდა საქართველოს ბედს ზაღლი არ დახტებსო გაჩუმდი თავი არავის და არავინ წაგაცოლოს მეთქი გავაფრთხილე და სამი წერტილი გვერდი 226 ამ ბოლო დროს შევარდნაძემ ერთი გასაოცარი რამ აღიარა ელცინმა ტელეფონით ამიგზალა ლაბორატორიასთან იგულისხმება ეშერის ლაბორატორია მიახლოება და წინ წასვლა კი მაგრამ ამი იმის შესახებ პრეზიდიუმის ბჭარლებში პრეზიდიუმის წევრებს ან საერთოდ ხალხს 4 წლის შემდეგ უნდა გაეგო 239 გვერდი გოგა ხაინდავა სამეურნეო საქმეებსაც განაგებს კორესპონდენტებსაც იღებს ყავს თავისი პრესცენტრი ბიზამისის ალიკა ხაინდავას ხელმძღვანელობით გვერდი 251 ჩვენთან ერთად არის პატარა შიდრვა კაციანი მოხალისეთა ჯგუფი მონო ისე მიხო მორჩილაძის თავკაცობით იგი კობაი მედაშვილის ძმა ისიც ლიტერატორი ცოტა უცნაური ვინმეა თუმას დაუჯერებ ვიეტნამში ავღანეთში თუ ალჟირში იბრძოდა
გვერდი 247 ტელევიზია არშივ გოგელიას ხელმძღვანელობით ყველაზე ბჭალებში სწორ პოზიციას ადგას. შევარდნაძის დავალებებს პირნათლად ასრულებს თენგიზ კიტოვას. ისიც სამი განზომილება მაპატიეთ რომ არ ვითარით 247 გვერდიდან თენგიზ კიტოვას სიგრადაში კუკვილო რეკლამასაც უკეთებს. სიგვას საქმიანად უკავშირდება. მე კი მარტყვებს დაახლოებით ასეთი სუბორდინაცია მეფობს ჩვენს მართველობაში. გვერდი 247 ჟურნალისტების მთავარი თემა შევარდნაძის კომუნისტური წარსულის მისივე შეფასება. შევარდნაძე როგორც წესი ასე პასუხს იძლევა. მე გულწრფელად მჯეროდა კომუნისტური წყობის სიკეთის და საერთოდ ახალგაზრდობაში ლექსიც კი დავწერე სტალინზეო. ამბობს შევარდნაძე ეს ჯაბაიოს ელიანიერს მერე რომ ეს უხერხულია ეუბნება. Რომ ეს უხერხულია, ნუ თუ თქვენთვის ვისთვისაც კომუნისტური მართლობის ყველა საიდუმლო ცნობილი იყო, გჯეროდათ ამ აბსურდისა? გვერდი 248 თავდინ მარგიანი აკოცებს შევარდნაძის მხარდამჭერ საზოგადოებას. მარგიანი ცეკას ერთ-ერთი ბოლო მდივანი. გამსახურდია უზენაეს საბჭოში შედარებით ვაჟკაცურად მოექცა. ვაჟკაცობას ეძახიან იმის ღალაც. შემდეგ 249 გვერდი რუსთა ჯარის სარდალის პირველი მოადგილე სუფიან უზუროვიჩ ბეპარი ეროვნებით ბალყარელია. მისი სამხედრო ნიჭიერების შესახებ არაფერი ვიცი, ხოლო ჭკვიანი პოლიტიკოსი რომ არის ფაქტია. ჩემი წარსულის გამო დიდ საჩუქას მიმზადებს 100 ავტომატს და მაკაროვის 20 პისტოლეტს მისთვის ქართველების დასახმებლად. 264 მივფრინავ თბილისში კაზაკთა ესე იგი მიფრინავ თბილისში, კაზაკთა ატამანი ქრისტიანობაზე დებს თავს, რაღაცას ოყლოსჩინებს. ჭალებში ცნობილია, რომ ქართველები არ არიან მეომარი ხალხი. კაზაკი ამბობს, მატყობინებს და მატყობს და უკანიხებს. არა მხედრიონელები, ვიცი, მაგარი ბიჭები არიან, მაგრამ ისინი ხომ ვერ შექმნიან ამინც. კაზაკებიც კი, ესე იგი ჩაუშვა, კაზაკებიც იყვნენ ჩართულის საქართველოს დამოუკიდებლობისათვის, დამოუკიდებლობის წინააღმდეგ ბრძოლაში. შემდეგ 203 განზომილება, ესე გვერდი 283 თბილისში ოთარ ლითანიშვილმა შექმნა ბატალიონი თბილისელი 500 კაცით, სადაც საინჟინრო სამსახურიც შეიყვანა თავისი ტექნიკით. გვერდი 248 მე და შევარდნაძე ფილარმონიაში დაგვიანებით მივედი. ეს შევარდნაძემ შეგნებულად გააკეთა. ჯერ ერთი დააზუსტას ხალხმრავლობა იქნებოდა თუ არა, მეორეც უნდო და მოვლენების ცენტრში ყოფილიყო. შეკრიბა ძლიერ ექსპრესიული, ემოციური გამოდგა, ექსპრესიული ტირე, ემოციური გამოდგა. მას უძღობოდა პოეტი რეზო ამაშუკელი, ჩილები გახსილია, ეგრეთ წოდებული კულტურის მინისტრის მოადგილე ჩილები დახურლა, რომელმაც დიდი პათოსით მოითხოვა, რომ ზვიად გამსახურდია, ერის მოღალატეთ გამოგვეცხადებინა, რასაც მოყვა მქუხარე ტაში და მოწონების შეზა. აქ იყვნენ სომხედიონელები, კიტოან სიგუას ხალხი და რეზო ამაშუკელისა და გურამ ფანჯიკიძისა და იმ ხალხის, ის ხალხი იყო, ვინც ვიად გამსახურდა გარისა და ვინც ვიად გამსახურდა დაპატიმებას მოითხოვდა. გვერდი 365, მე როდესაც არ გეუბნებით, ესე იგი და მხოლოდ გვერდებს გეუბნებით, მარშესა და მე მხოლოდ ძირ სამ განზომილებაზე ვართ, რომელიც ჯაბაიოსელენს ეკუთვნის. გვერდი 365, ქუთაისში შაშიაშვილი რაღაც სახალხო ლაშქრის შექმნას ცდილობს. მეუბნება ზვიადისტები მირეკავენ. ჩემი გადაბირება სურთო. აი სად არის ნამდვილი კომკავშირული შემართება. დღეში ხუთ ცდომას ატარებს და სულ ტელევიზორში აჩვენებენ. მიუქარავს შევარდნაძეს. ხალხმა მერი ლიკლიკაძე შეარქვა. გვერდი 122, ჩვენთანა ირაკლი ანდრიაძე, ქალაქის საბჭოს ყოფილი თავმჯდომარე, შევარდნაძის ახლობელი. შევარდნაძე მიკი უკვე ჩართო რაღაც სამეურნეო საქმეში, ფში მგონებ კწანიში. ეს სიგუამ გააფორმა. ისევ სამი განზომილება, გვერდი 110, სიგუამ თავის ეკონომიკურ გუნდში ჩასვა ძველი კომუნისტური ნომენკლატურის გვერდით რომან გოცილიძე და პაატა კოუაშვილი. გვერდი 111, შევარდნაძე ქმნის თავის აპარატს, ყაიდა რაღა თქმა უნდა. იგივეა კომუნისტური პარალელიზმი, მშევალთა ინსტიტუტი, აპარატის უფროსად ინიშნება ვაჟალოთი ფანიძე, ახალგაზრდა კაცი, მაგრამ საკმაოდ გამოცდილი ბიუროკრატი. იგი ჩემი ნათლულის ლაშა თაბუკაშვილის მეგობარია. გვერდი 114, თემურ ხაჩიშვილი, თავგადაკლული შევარდნაძისტია, კვირაიეკი, ჩემს ოჯახთან დაახლოებული პროფესიონალი ჩეკისტი, მოსკოვში ინტერპოლში ნამუშევარი. პირველად გივი ბერაძემ საბჭოეთის შავის ბჭალებში, შავი სამყაროს ერთ-ერთმა ცნობილმა ავტორიტეტმა მომიყვანა. სენაკელი, კარგი ოჯახის შვილია.
ეს გიბერაძეზე ამას ჩუმი წნარი შეთხსული სენსაციების მოყარული გვერდი 151 ილია მეორე პატიჟებს საეკლესიო დღესასწაულზე თბილი და გულითადი ატმოსფეროა ვახშამიც მაღალი ეტიკეტით დაცული შევარნაძის ვეკითხები აპირებს თუ არა გაქრისტიანებას ეს აქტი სხვა თუ არაფერი პოლიტიკურად აუცილებელია ეტყობა თვითონაც ნაფიქრიავს მხოლოდ მონათლის დროს შესარჩევია ნათლია მოსაძებნი ანტურაჟი მოსამზადებელი აღარ ვეძალები არი ფიქროს მისი ნათლიობა მსურდეს. გვერდი 153 სენაკიდან ჩამოვიდა მახუთი კეკელია. მთელი სამხედრო ამუნიციით აღჭურვილია. ყელზე მედალიონივით ლიმონკა ჩამოუკიდია. გვერდი 161 ცოტა ხანში სამეგრელოში ვერთვენ თბილისიდან ჩამოვიდა მხედრიონელები ზაზავეფხვაძე დათო მამულაშვილი ნიკო და გიორურუები ერთი მინისტრია და მეორე კიდე აკონტროლებს მთელ სამშენებლო ბიზნესს კარგათ ასაქმე კახედიდან კი და სააკაშვილი იწვისო მე გავემისნე შევარდაძესო ჩემი ნათული ჩამოვიდა კახედიდან გიო შიოშვილი თავისი რაზმის სამტედიიდან მაშაკიძეები ჩამოვიდა ჩემი ნათული ლაშა თაბოკაშვილიც მხდება რაიონის ხელმძღვანელობა წალენჯიხის გამგებელი შახი ლატარია მილიციის უფროსი გოგი კალანდია სანდო კასაძე აპირებს ამოსვლას მთელი ხუნტა იქ არის 1989 წელს წალენჯიხაში ვიყავი ახლა დავაკვირდით ამას ძალიან გთხოვთ მსვენელებო და მაყურებლებო მე თქვენ დაგიფიქსირეთ რომ 1989 წლის 9 აპრილის შემდეგ შეიქმნა მხედრიონი და თუ ვინმე ამაში შეეპარა მაინც ეჭვი მიუხედავად იმისა რომ მე თქვენ წარმოგიდგინე დოკუმენტური მასალა აგერ თავად აფიქსირებს ჯაბა იოსელიანი ამას წავიკითხოთ აბა მხედრიონს ვაარსებდი ესე იგი 1989 წელს წალენჯიხაში ვიყავი ამოსული მხედრიონს ვაარსებდი გერო შეროზია თაობდა ამას აქაური გამოსული გავლენიანი ახალგაზრდა მეტი რაღა გინდათ მე მგონი აქ არ არის არაფერი ისეთი რომელიც გაოცებას გამოიწვევს თქვენში შემდეგ აქ ისეთი ძიმე წასაკითხია მაგრამ ეს პატარა ადგილები არის ერთი წუთით თუ ხო მე კი მიტევენ ყოველი მხრიდან გვერდი სამი განზომილება გვერდი 360 მეტი მიტევენ ყოველი მხრიდან მიკიჟინებდნენ რაიმე მეღონა ბოლოს მოვიდა ჯგუფი პარლამენტიდან გიგა ლორთქიფანიძის თაოსნობით განიცადეს რომ შევარდნაძის უკვე შეუთანხმნენ და მე უნდა ამეღო ძალაუფლება მე დავთანხმე მხოლოდ იმ პირობით რომ ეს იქნებოდა დროებით და ფორმალურად მაინც შევარდნაძის თაოსნობით ვიწრო წრეში შევარდნაძესთან კი მივიღეთ გადაწყვეტილება ჩამოყალიბდეს საგანგებო კომიტეტი ფართო ძალაუფლებით ჩემი თავმჯდომარეობითა და სახელმწიფოს მეთაურის ეგიდის ქვეშ პირდაპირ ხუნტა ეს წაიკითხონ ეს ორი ფურცელი და საკმარისია რომ საერთაშორისო სამართლის ცოდნემ თავისი დასწრება უნდა გააკეთონ. მაინც შევარდნაძის თაოსნობით ვიწრო წრეში შევარდნაძესთან კი მივიღეთ გადაწყვეტილება ჩამოყალიბდეს საგანგებო კომიტეტი ფართო ძალაუფლებით ჩემი თავმჯდომარეობითა და სახელმწიფო მეთაურის ეგიდის ქვეშ შევარდნაძის აზრით ამ კომიტეტს დელეგირების სახით უნდა გადასცემოდა ის უფლება მოსილება რაც გააჩნდა ან აწ გაუქმებულ უშიშროების საბჭოს შემდეგ ჩვენ ორნი დავრჩით შევარდნაძე დათრგუნული და მაინც დადარაჯებულია მე ოდნა უხერხულ მდგომარეობაში მყოფი და მოწადინებული რაც შეიძლება გულწრფელი ურთიერთობის განწყობის შესაქმნელად სამწუხაროდ მისი პირველი ფრაზა ეჭვიანობის ელფერი თახსავსე გამოდგა აიღე ძალაუფლება დაბალი და გამომცელი ხმით მითხრა სინანულით გამეღიმა ნუ თუ კიდე ვერ გაიგეთ რომ ეს არ მოხდება და აღარ დაველოდე ურთიერთკიცებებს და რაც ჩემი ფიცი ხასიათის გამო არასასურველ ატმოსფეროს შექმნა საქმეზე გადავედი ყველა ნაბიჯს თქვენ შეგითახვეთ მე ვთხოვლობ მხოლოდ ინიციატივის უფლებას დღემდე მერ გამიგიამს დიდა თუ მართლა წასვლის კენე ჭირა თვალი მაშინ საქმისთვის სულ ერთი იყო მოსახდენი მოხლა ახლა სასწაფოდ უნდა დაგვეწყო მოქმედება კომიტეტის შემადგენლობისათვის რასაკვირველია გამოვრიცხეს საბჭოური ნომენკლატურული მოდელი წევრებად შევიყვანე გია ჭანტურია გოგა ხაინდრავა გია ჟორჟოლიანი მთავრობის სახლთან დახებრებული ინტელექტუალური ყოფილი გვარდიელი კახა გველესიანი დავით მაღრაძე და ძალოვანი სტრუქტურების მინისტრები გია ყარყარაშვილი ავთანდილ იოსელიანი
შინაგან საქმეთა მინისტრი ნომინალურად შვიდ შევარდნაძე იყო, ირაკლი ბათიაშვილი შევარდნაძე საპარატის ხელმძღვანელი, ვაჟალო თიფანიძე თბილისში გამოვაცხადეთ კომენდანტის საათი, კომენდანტად დანიშნეს ზაზა ჩაჩუა, შევკრიბე საქართველოს მხედრიონი იმ მეომრების გარდა, რომლებიც სამტრედიაში და ფოთის მისადგომებთან იყო განლაგებული. ფილარმონიაში ჩატარდა იგივე თბილისელების მიტინგი, სადაც გზნებარე პატრიოტული სიტყვებით გამოდიოდნენ პოეტები, მსახიობები, მოწოდებები მოღალატეთა დასჯისა და განკითხვის შესახებ. სულ ტაშის გრიალში იძირებოდა. შემდეგი ყოველ საღამოს იკრიბება საგანგებო კომიტეტი, ჩვენთანაა კოტე გაბაშვილი, ქალაქის მერი. უპირველესად მისახედია თბილისი, ფოთი და სამტრედია, ზაზა ჩაჩუა, დაიწყო მოქმედება ზვიადისტების. რამდენიმე ბუდეში პროფილაქტიკური ღონისძიებები ჩაატარეს, ქუჩაში პატრული გამოჩნდა, ზეიკიძეს ვერაფრით ვიყაბულებ, რომ ქალაქში შემოვიდეს და მოსახლეობის მორიგეობა დაიწყოს. შემდეგში მიხარია, რომ ბიჭები აქტიურობენ. გია ჭანტურია კისრულებს ედპ-ს 200-კაციანი რაზმის შეკრებას და დასავლეთ საქართველოში გაგზავნას. ოღონდ იარაღს თოვლობს დათო მაღრაძე ინტელიგენციაში ფულსაგროვის იარაღისა და სხვა დანიშნულებისათვის. ვიბარებ გამგებლებს და ვითხოვ შეაგროვონ შემოწირულობანი კომიტეტის ფონდისათვის. გია ჟორჟოლიანი თეორიულ საბუთებს ამზადებს. მე ხომ მოგახსენებთ ჟორჟოლიანზე. გია ჟორჟოლიანი არის იმ გიორგი ჟორჟოლიანის შვილი, რომელიც ხელსაწერდა მდივანი ვინც იყო იმაში მწერალთა კავშირში და ასევე ლიტერატურის ინსტიტუტში, და ეს ის გია ჟორჟოლიანია, რომელიც პირდაპირ შევარდნაძემ შემდეგ უკვე თანამდებობა უბოძა და აქ უკვე ჩანს, აქ აღარ არის საფარული არაფერი. შემდეგ თეორიულ საბუთებს ამზადებს. ერთი ყარყარაშვილი და ბათიაშვილი ვერ არიან მონდომებულები. ყარყარაშვილი თავსიფასებს, ერთი ორჯერ დაესწრო ჩვენშეკრებას და მერე მოადგილებს გზავნის მინისტროს. ბათიაშვილი უხერხულად გრძნობს თავს, ალბათ ასე იქნება. ძალაუფლებაში ჩემს ოფიციალურ დაბრუნებას არ მოელოდა, არადა რა არის ცხოვრება, შვილივით მიყვარდა დედაღა, მაგათ სახლში ვიყავი ჩემ მეგობართან, მედია კუჭუხიძესთან, დეიდამისთან, რასაც მამობრივი ამაგიც მაქვს გაწეული. მისი პროტესტანტული მენტალიტეტის ჩამოყალიბებაში არც თუ პატარა ღვაწლი მიმიცვის. სამსახურის თავმჯდომარედაც უჩემოდ არ დაუნიშნავთ და როცა საქმეზე მიდგა, ზურში დანა ჩამცხო, ცალკე გამყავს და იმის მაგიერ, რომ რაღაცნაირად ბოდიში მოიხადოს, ისე მე ვთხოვ ყველაფრის დავიწყებას და შერიგებას. ახალგაზრდა კაცია, ოდესმე მიხვდება, რომ არც კაცურად და არც პოლიტიკურად და არც სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით სწორად არ მოიქცა. შემდეგ გია ჭანტური აპირებს თავისი პარტიის ბიჭები ხონში წაიყვანოს, თვითონ მგონი იქაურია, ვაძრევ ას ახალთახალ ავტომატს თავის ტყვია წამლით მექუთაში. ამათ ვიად პოლიტიკოსები, აი ეს უნდა შეაფასონ, ესე არ შეიძლება. მოხდებოდნენ და ხელს ართმევდნენ, ეხლა გაგვცემ პასუხი, ვის ართმევდნენ ხელს, ტერორისტებს თუ პოლიტიკოსებს? დასავლეთ თუ თხოულობს შევარდნაძე ეთანხმება და დასავლეთის და აღმოსავლეთის რაღაც მითიურ თანამდებობებზე ნიშნავს. ბანში გადატრიალების მაგვარი გარკვეული რამ ხდება, ერთი და იგივე პიროვნებები ბანის მილიციასთან ერთად ჩვენი სახელით მოქმედებენ. ხან ზვიადისტების გურიის მხედიონი აჩიკო ხოფერიას მეთაურობით ხონშია, სჯობს ისინი აქეთ ფოთისკენ გადმოვისროლოთ, თანაც გურიას მოუვლიან, ვუკავშირდები ოზურგეთის გამგებელ გია გოგიბერიძეს. გაჯობი ახლა როისმენენ ამას. ხო, შემდეგ არის აჩიკო ხოფერია, მამასთან ერთადაა. ახლა ეს ერთი ვაჟი დარჩა ოჯახს. ჯამბული მხედიონის ერთ-ერთი სანაკებო ვაჟკაცი ლაშკანდერის თაზე დაიღუპა ტყვარჩელის ოპერაციის დროს. აჩიკოს თავაზობ გადავიდეს გურიაში, ჯაპანის მიდამოებში სუცის გადასახვების მიხედავს და ოზურგეთელებსაც ეხმარება. სიამოვნებით თანხმდება. რა ჯობია ახლა თანხმობას არაფერი. შემდეგ ისევ სამი განზომილება გვერდი 168 ზუგდიდიდან რამოდის ოთარ ფაცაცია. მიყვება იქაურ ამბებს. ოთარ ფაცაცია ციტვის, რომ მე არ ოთარ ფაცაცია მარ გადასცა თანხა ამთანილ მარგიანთან და ვახტანგ გოგუაძესთან ერთად ედუარდ ბალტის ამის დოკუმენტებსაც მოგართვეთ შემდეგში, მაგრამ მე ახლა სხვა საკითხს ვეხები. ზუგდიდიდან რამოდის ოთარ ფაცაცია. მიყვება იქაურ ამბებს. ახლა 10-15 კაცის იზოლირებაა საჭირო და დასავლეთში სიმშვიდე დამყარდება. ხო და ჩამოდის მილიცია და
da, da, ura magati sakme. Da sa chele boli arien ispire bi romle bi ceha cechi arien da sa chele boli ispire bi romle nici ce var nazi cecas divno bi tos hologa si bin zures cea divno cecas divno bi divnis davale bi grișe șoni amilisis polkovniki i enemte sena kis mosahle obis da sa bivate s masu akshamo natvali ga kete boli da amitom mi veci ese girom da sa chele boli arien da amis garda zalian bevri arien o masa smoga tipkire grișe șoni amilisis polkovniki i enemte Senakis mo iqenebden Senakis mosakhleobis dasarbevlat, dasapatimerevlat mosaklavat. Zibert Khazalia Sukis gasagamomzieblo ganqopilebis gamomzieebeli, mashin Sukshi kapitani iqo. Amjerat shinagan sakveta ministris moadgile generali, romelis itavseps sameklos samkhare politsiis uprosobas. Koba Kobaladze generali, qola mtavrobis mozinave khaze mdgomi mkhedionis samkhedo konsultanti da ideologi. Temuri Gergaia Temuri Gergaia este gahlat mis Hobis Chais fabricis directori, opili Hobis Chais fabricis directori, romansat garda se shobi, igive operația sa arepta, gverdia asertia, rasa zemo chamotuli pirebim hedionta netat. Shemdeg Tornike Kiria, zugdidis milici suprosi, gverdi aserti, pridon Indija, kavshirgavulobis ministris moadgile džabas, ehmareba samegreloshi sap telefono khazebis aghenashi და პირდება მარტვილის გავლის ზუგდიდში უშებს ჯაბა იოსელიანი მეთვალყურედ. Ფრიდონ ინჯიას ძმამ დავით ინჯიამ თბილისში, ამას უკვე მე გაუწევთ ამ მონაცემს, ფრიდონ ინჯიას ძმამ დავით ინჯიამ ამას ზეპირად მოგახსენებთ, ყველაფერი ზეპირად ვიცი, მაგრამ მაინც დავით ინჯიამ, რომელიც იდგა იონეთა სასახლესა და უზენაეს საბჭოს შორის, ჩამოვიდა ავტომანქანა, მსუბუქი ავტომანქანა, რომელშიც იყო არყადი მარკოზია და სულ სამი ადამიანი, მის გარდა სამი ადამიანი ძოლი და სამი, ნუ 4 ადამიანზე მეტი მანქანაში არ ეტევა, ხო თავისთავად. ფრიდონ ინჯიას მას დავით ინჯიას თავისი ხელით ყა აქვს მოკლული პირადად არყადი მარკოზია. აი ეს კრიმინალი, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ფრიდონი მე ამის შესახებ მოახსენე შალანათელაშვილს, თქვენ მკვლელების ახლობლები და ის და ფრიდონ ინჯიასთან დაფინანსებას ღებულო, თქვენი წევრი ასია ისია, მაგრამ ყურად არიღო, ჩემო კარგებო, მაგრამ ამაზე მერე ვილაპარაკეთ. აქ მე თქვენო გესაუბრეთ, რომ და ისე წაგიკითხეთ სპეციალურად ის, რომ იკარგება ხალხი და მე იმას კიდევ მოუბრუნდები, რა არის ამ დაკარგვის მიზეზი, რა კანონი შემოიღეს, როგორ ხდებოდა მათი დახოცვა ისე უგზო-უკუთ, რომელიც დღესაც არ გამოჩენილა და პატონები დღესაც ეძებენ, ამას უყველაფერს მე მოგახსენებ დოკუმენტური მასალების წარმოდგენით. შემდეგი გვერდი 103 ყარყარაშვილი გიასვანაძე და ზაზავე ფხაძე საეჭო დაძმაკასთან თუ სვავენ კიდეც ჯანდაბას, ოღონდ რაიმე საწამოს არ გაეკარნ, თუ წამალს იკეთებენ თვითონ აღიარენ, სამივე წამალზე იჭდავ. გვერდი 103 გერგაია მომიყვანა ახალი ამბავი. 103 გერგაია მომიყვანა წერეთის პარტიის წევრი გეგეჭკორი. თვითონ იქაჩება გამგებლად, გეგეჭკორს ნიშნავს სენაკში. გვერდი 103 სასტუმროში თორნიკე ბერიშვილი დამხვდა თავის თასრულებთან ერთად ჩამოსულა. გურის მხედიონიდანაც ჩამოვიდნენ ბიჭები. მათი დაბანაკება საჭირო ფოთის მისადგომებთან, რომ ორივე მხრიდან ერთდროულად შევიდეთ. ნიკუშა კეკელიძეს ფოთიდან მოყავს დელეგაცია დათო გადრანს სვანები შეტევისათვის ემზადებათ. გადრანის სვანები შეტევისათვის ემზადებიან მავნეს, ეს ვიღაც მავნე არის, რომელიც გვარცაც არასახელებს. მავნეს ორი ბიჭი მოჰყავს, რათა გაერიოს რაზმში, რომელიც მალთაყვასა და გრიგოლის ჩუა დაბანაკებული, რომელიც მალთაყვასა და გრიგოლის ჩუა დაბანაკებული ჩვენთან ერთად დაიწყოს მოქმედება. ზორო გახარებულია მორბის გზის უფროსი რემი ვაშაკიძე, რომელიც რკინიგზის ხელმძღვანელი რო იყო, აგერ პუჩისტი მონაწილეობდა ხალხის დახვრეტაში. რემი ვაშაკიძე და მისი შედაც საერთოდ ფოთში, ფოთთან დაკავშირებით ის ხალხი, რომლები ამაც ხომ საერთოდ გაანადგურეს ფოთის მოსახლეობა და რაც ხდებოდა იქ, თქვენ ყველას კარგად მოგესწრებათ, თუ არა და მე გაგაცნოთ ყოველივე ამას. რემი ვაშაკიძე და მისი თანაშემწე პირადად ჩაებდნენ რკინიგზის ხიდის გასათავისუფლებლად გიგა არველაძე, ანზორ ქაჯაია, რიჟა და რიჟა არის ის, რა ქვია, მე გიხსენით, თბილისელ და ორგანიზაცია თბილისელის ეგრეთ წოდებული წევრი.
და იმ ამის საკითხს ჩვენ მერე დაუბრუნდებით. ასევე დათო მამულაშვილი ხელახლა იწებენ შეტევას. გვერდი 107 ფოჩი ახალი მერის არჩევის პრობლემას გახდა დერეფანში. მეწევა კაცი და ნახევრად საიდუმლოდ მირჩევ დავასახელოთ ვიდე ალექსანდრია. ყველამ ნორმალურად მიიღო ეს არჩევანი. თავად კი გამოწმდა, რომ ედპ-ს ფარული წევრი, ეგ ესე ჯაშუშების პოლი ორგანიზაციაში და დაგზავნული სხვაგან. გამიკვირდა, არ ვიცოდი ახლა ჯაბაიოსელიანს რო ეს გაუკვირდება. გამიკვირდა, არ ვიცოდი თუ ედპ-ს ფარული წევრები ყავდა. დავთანხმდი, ალექსანდრია დაინიშნა ფოთის გამგებლად. გვერდი 108, ჩემთანა ავთო ჩიგოპავა, ეროვნული დამოუკიდებლობის პარტიის წევრი, ძველი მხედიონელი, დალიცხეობის ლაშქრობის მონაწილე, წალენჯიხელი, ვარებ წალენჯიხაში 15-20 კაცი წაიყვანოს და დროებით გამგებლობა იკისროს. დარწმუნებული არ არის, რომ მეზობლები მიიღებენ. მოდის შაქრო ჭიგივე გვერდი, 102 გვერდი არის. მოდის შაქრო ჭიტანავა, ზუგდიდის ხედიონის დამაარსებელი, მირჩევს მილიციის უფროსად, ვინმე მაგარი ბიჭი შევარჩიო. თორნიკე ქირი არსად ჩანს, იმალება. იქნებ თვითონ გვენცაძე მოიძიოს თავის კადრებში, შინაგან საქმეთა სამინისტროში. გვერდი 109, ზუგდიდი წინადადებას ვაძლევ, აერჩიონ გამგებელი, შევთანხმდით გურამ გუნავაზე, მათ ყოფილ რაიკომის დივანზე. გურამ გუნავა, რომელიც დღეს არის აბაშაში ეგრეთ წოდებული რა თანამდებობას არის, ну რაიკომის დივანია, მოკლედ რო ვთქვა, ისევ რაიკომის დივანი და ეს კაცი შესანიღოთ კონსტანტინობასაც აწყობს აბაშაში თქვენ პიროვნებას საზოგადოების ნაწილს მიმართავ, რომ ვინც აბაშაში კონსტანტინობაზე ნამყოფიხართ, ამ კაცის ჭყალში მჭერმეტყველება კონსტანტინე გამსახურდიაზე მოგისმენიათ. შემდეგი გვერდი 111, 112, 113 უკვე გადაწყვეტილი მაქვს შევარდნაძე უნდა დაბრუნდეს საქართველოში. სიგვასთან და კიტოვანთან კამათი მიწერს, თუმცა თვითონ წინააღმდეგი არ არიან. შევარდნაძის საწყის პოსტად მათ მიაჩნიათ საგარეო სავაჭრო ურთიერთობის კომიტეტის თავმჯდომარეობა ან საგარეო საქმეთა მინისტრობა. მოსკოვში ყოფნისას ერთმას და მეორემაც მოინახულეს შევარდნაძე, თუმცა კონკრეტულად არაფერი შეუთავაზებიათ. ჯაბა იოსელიანი ახლა საჭიროა ვიმუშაოს სახელმწიფო საბჭოს კანდიდატებთან, პარტიის ლიდერებთან, რათა ისინი დავარნაძის თავმჯდომარე დანიშნაზე. შემდეგ კი კიტოვანი და სიგუა დავიყაბუვო. ისევ სამი განზომილება გვერდი 115. ხვდები აკაკი ასათიანს. მასთანა გიორგობიანი, თავის დროზე კომკავშირის აქტივისტი, შემდეგ რომელიღაც ახალგაზრდულ პარტიას ხელმძღვანელობდა, ირაკლი კაკაბაძესთან. აკაკი ასათიანს კი ისევ ის იდეა აქვს, შეიკრიბონ უზენაესი საბჭოს დეპუტატები და ჩვენს ხელისუფლებასთან შექმნან რაღაც სიმბიოზური სახელმწიფო სტრუქტურა. ეს უკვე მოძველებულია, ჩვენ შეგვიძლია სახელმწიფო საბჭოში პერსონალურად მოვიწვიოთ დეპუტატთა გამორჩეული ნაწილი, მაგრამ ისინი დაქსაქსული და დაბნეული არიან, დრო კი აღარ იქმნეს. ძალიან უნდათ ლეგიტიმაცია, მაგრამ არ გამოსდით. გვერდი 117, საღამოს რეკავ მოსკოვში შევარდნაძესთან მეუბნები, მოკლედ 10 დღეს არ გადააცილოთ, ადითის შემდეგ შეიძლება გვიანი იყოს, მანამდე კი თქვენი ჩამოსვლა ნაადრევი იქნებოდა. თუ ამ 10 დღეში არ ჩამოვიდა, მერე რაღაც ზომები უნდა მივიღოთ. თენგიზებს მოვიელაპარაკო სახელმწიფო საბჭო, მაინც შევქმნათ. ილია შემდეგი. ილია ჭავჭავაძის საზოგადოება განსაკუთრებით ჭიროულობს, არა და ეს ჩვენი უახლოესი ხალხი და თამამოეზრენი არიან. ედპ-ს და გია ჭანტორიას გამოკვეთავი პოზიცია უჭირავს. არამხელენ, თორე უკვე შეხვედიან კიდეც შევარდნაძეს. გვერდი 118, და რამდენჯერ შეხვდნენ, ეს თქვენ არ დაგითვლიათ, ჩვენ დათვლილი გვაქვს. გვერდი 118, სახალხო ფრონტის ერთი ნაწილი მომხრია. მეორე სასტიკა წინააღმდეგი, ვახტანგ გოგვაძე, ქართლის ხარიბაშვილი, ოთარ ლითანიშვილი, ვალერი კვარაცხელია, ავთანდილ მარგიანი, ახტაცებული ჩანან ამ გადაწყვეტილებით. მათ მოსკოვში გამგზავრებაც სურთ, მის ჩამოსაყვანად. ჩემი დაცვის უფროს გიახუბულაშვილს ვავალებ შევარდნაძის დაცვისათვის ბიჭები შეარჩიოს. მოსკოვში მისი დაცვის საკითხს კურირებს დათო სანიკიძე, ჩემი ძველი ახლობელი, არ ვიცი თან ჩამოყვება თუ არა. რუსთავის ფხედიონის წევრები მოხალისედ მიდიან მოსკოვში, რათა თვითონაც მონაწილეობა მიიღონ შევარდნაძის უსაფრთხო მგზავრობაში, არ დაგიკარგოთ. მე, სიგუა და კიტოვანი ვიკრიბებით სიგუასთან. დღეს ეს რიქშია შევარდნაძის ჩამოსვლა. მათ ოფიციალურად ვასწრებს შემს მოდელს. ისინი მზად არიან ამისთვის, ოღონდ არ სურთ ძალაუფლება მთლიანად მან ჩაიგდოს ხელში. არც მე ვარ ამის მომხრე, ამიტომ თავაზობ ოთხკაციან პრეზიდიუმს, თითოეულს ვეტოს უფლებით.
გვერდი 19 შეხვდათ რომ იგი 7 მარტს ჩამოვიდოდა საზოგადოებრივი აზი მომწიფებული იყო თუ არა ასე თუ ისე შემზადებულია ტელევიზიით გადაიცა ჩემი გამოსვლა ვალერი კვარაცხელიას ინტერვიუ ნანა ჯაფარიძის საათნახევრიანი გადაცემა სადაც შევარდაძე ფრთხილად და ზომიერად ლაპარაკობდა საკუთარი სოფსხედელობის შეცვლის ირგვლივ შემდეგი გახლავთ გვერდი 47 გვიან ღამით ოთარ ლითანიშვილთან ერთად გავდივარ იმელში ქუჩაში ბნელა ლამპიონების ნაწილი ჩამქრალია ნაწილი ჩამწეულია კანტიკუნტატ ისმის როლი სხვა იმელსა და მთავარ ტელეგრაფს შორის მოფარებულში დგას მეთაური გადახურული მანქანა შიგნიდან სინათლე გამოდის შიგ კარკარაშვილი რაც იით უკავშირდება ვიღაცას მგონი ბმპსთან არეგულირებს კავშირს ვაჩვენებ თბილისის რუკას საიდან დავიწოთ ვაჩვენებ თბილისის რუკას საიდან დავიწოთ დილით იერიში ეს იგი ლითანიშვილი ხო ხედავთ როგორ თავს იკლავს იმისათვის ვუბრუნდები ჩემს ბიჭებს აიყვანეთ კონტროლზე საპიორნის ქუჩა ბანკის შენობაში ან კინოთეატრ რუსთაველში მოაწვეთ საველე შტაბი თუ დაკავებულია გამოყარეთ ლანჩავაც აიყვანეთ ბმპ-ით იგი აყარყარაშვილთან ერთად პოლკოვნიკი პაატა დათუაშვილი არტილერისტი აქვია დევი ჭანკეტაძე ესეც საკადრო ოფიცერია დღეს ჯობია მთელი დღე ბომბოთ ამბობს ყარყარაშვილი და ხვალისათვის მოვიფიქროთ რამე იწყება ჯაბაასი საიდან დავიწყო დაბომბა დევი ჭანკეტაძე გვთავაზობს პირდაპირ იმელის წინ რუსთაველის გამზირზე ნახსარტყოფნი დავამონტაჟოთ პაატაკი კომკავშირის ხეივანს აძლევს უპირატესობას გადაცდა ერთი იქედან მეორე აქედან დათუაშვილი მიდის რათა მოამზადოს ის ყველაფერი დევის კი უკვე მოაქვს ნახსარტყოფნი რუსთაველზე კიტოანს გვერდზე გავყავართ კაცი გამოშდა ბჭყალები გახსნილია კაცი გამოშდა რომელმაც იცის ისეთი შესასვლელი ბუნკერში ფრჩილებში არის სასადილო და არა ბუნკერი სასადილო და ბუნკერი მათ ვერ გაურჩევა ბუნკერი სადამ ჰუსეინს ჰქონდა და ზვიად გამსახურდი იყო ჩვეულებრივ სასადილოში რომელშიც ეხლა დამშეული ბჭყალებში რა საკვირველია საქართველოს ხალხის სისხლითა და საქართველოს ბიუჯეტით გადამძღარი ხალხია შეყრილი და სწორედ ისა თუ ბუნკერია მაშინ ჩვენ შეგვიძლია იმ ბუნკერიდან გამოიყვანოთ ისინი და სადაც ადგილია იქით გაუშვათ შემდეგ პირდაპირ ზვიადის ოთახს მიადგება სად როგორ იღებება თავს დამაჯერებლად მიკრავს თვალს არა თავს ბოდიში რა გინდა ბიჭები დაგვეღუპოს ეგრევე მიმადგებით ავიყვანთ იმას იქ ვინ არის ეს კაცი და საიდან რას მომიადგება ვეკითხები თვალს მიპაჭვინებს იღიმის და კვლავ მრავალმნიშვნელოვნად მიკრავს თვალს ამას ისე დამარწმუნებლად აკეთებს რომ თითქმის ეჭვიც მეპარება გვერდი 50 გამოშთა არჩილ გოგელია მისი გაზეთი დრონი ბოლოხანს კარგად მუშაობდა აჩიკო ააწყვეს საქმე მკირდება მაგრამ მისი საუბარი უფრო ტელევიზიის გარშემო ტრიალებს ტელევიზია ჩვენია ხოლო ანძის საკითხი გაურკვეველია ეს არჩილ გოგელია ზვიადის პირველი სესია რომ არ ჩაწერა ტელევიზიით მე ხო ტელევიზიით არა ჩვენა ეს ჩვენ მოვიპოვეთ მხოლოდ მაყურებლების უბრალოდ მაყურებლებს კი არა იმის მოხალისე ეს გზით თორე ის ჩანაწერი ოფიციალური არ არსებობს ტელევიზიის ჩანაწერი და ეს არჩილ გოგელია უკვე საქმეს პირდება მაგრამ მისი საუბარი უფრო ტელევიზიის გარშემო ტრიალებს ტელევიზია ჩვენია ხოლო ანძის საკითხი გაურკვეველია ბესიკთან იგულისხმება ქუთათელაძე კიდევ ერთი შეხვედრაა საჭირო გვერდი 52 ქუთათელაძე თანხდება ყველაფერზე თვითონ თამაშიდან გადის და ელოდება ჩვენს რას ანძაზე შემდეგ თავის ხალხთან ერთად წავა შინ საჩხერაში ესი ქუთათელაძემ ჩააბარა ანძა დიდი თანხის საფასურად მან გამოიყვანა იქ ვინც ყავდა საჩხერელი ბიჭები რომლებიც შეგნებულად დააყენა იქ თავიდან ეგ შემოგზავნილი იყო და აქედან თავისთავად ცხადია რომ მან თავისი სანდო ხალხი დააკომპლექტა ანძაც და ის სადაც მას უხდებოდა გადაადგილება და ასე გადასცა ანძა ხუნტას რომელიც შემდეგ უკვე 24 დეკემბერს გავიდა ეთერში პირველად გვაუწყა რომ ზიად განსახურდია ხელისუფლება დაამხეთო უნდა და რითი დაამხეს ის არ უთხოს დიქტორმა თენგიზ ნათაძემ შემდეგი გვერდი
გვერდი აქ 51 აღწერილია როგორ აიარაღებენ რუსები ბანდებს. Შემდეგ აკადემიაში 52 აკადემიაში ირინა სარიშვილი და გია ჭარტურია მელოდებიან ამას აცხადებს ეს ჯაბა იოსელიანი მათი პარტიის აკადემიაში მოთავსების თაობაზე ისინიც მეოთხე სართულზე ამყავს მე 54 გვერდი შევადგინე ტექსტი უკითხავ თენგიზ ვაცხადებს სამხედრო საბჭოს ძალაუფლებას 56 პრემიერ-მინისტრად ნიშნავს ციგუას შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე რომან გვენცაძეს შენს მისაღებში თვალი მოვკარი დათო სარალიძეს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე იყო ესეც რომანს გვენცაძეს მირჩევს წავალ და დავიყოლიებო 57 გვერდი რუსავში უშებ თემო ხარჩიშვილს ბზანებაზე მე და თენგიზი ვაწერთ ხელს მისაღები გაესო მაძიებლებით ვინც იარაღი აიღო ხელში სკამს ეძებენ ამჯერად ტელევიზიაში კლავ აჩიკო გოგელიას ბზავნით მიუხედავად იმისა რომ მოთამაშე კაცია ფიქრობ მაინც ქაჯი არ არის გამოსულ ბიჭობაზე თავს დებს ესე იგი რაღაც ნამუსი მოეკითხება მოღალატეს ნამუსი თუ ეკითხებიან არ ვიცი და გვერდი 88 გიგა არველაძის მოყავს თავისი სიზე იურისტი ალეკო ბოჭორიშვილი ითხოვს ჩემთან რაიმე თანამდებობაზე გაუშვა იყოს კანცელარიის გამგეთ არავითარი კანცელარია არ არსებობს თუ არ ჩავთვით ჩემს თანაშემწეს ნუკრი ციკაძისა და ჩემს ბიძაშვილს ომარ ჟღენს მოდიან ძმები შენგელაიები ესენი უფრო სიგუასთან ურთიერთობენ ისევ რუსულ თემას ეხებიან ჩემს გამოსვლას შევარდნაძის შესახებ მიდი იმუშავეთ მოუწოდებ მე იხსნებიან მათ უკვე რაღაც კავშირები დაუმყარებიათ იგულისხმება რომ შევარდაძესთან არიან ახლოს ნაირა გელაშვილის საქმეში აქვეა გოგორა მამულია მე თამრიკო ჩეიძესაც უხმობს სახალხო ფრონტიდან პაატა კოგუაშვილი რაღაცის ქაქანებს მისის განკერძოების კოლექტივებისა და მეურნეობის გაუქმების თაობაზე გვერდი 89 ორჯერ მოიყვანეს თედონინიძე ესეც თეობილ სიბზნეებს აფქვევს არადა ყველა პოსტულატის საბოლოო გადაკვეთა კომუნისტურ შავრაზმულია იუსტიციის მინისტრი ჯონი ხეცურიანი უპრინციპო კარიერისტია მე ვუკვეთავ ამინისტიის პროექტს საუბრობენ ბატონები ხო ეს ვიცით უკვე შემდეგი გაზეთი ახალი თაობა ნომერი 357 27 დეკემბერი 1997 წელი ეს უკვე არის მანამდელი პერიოდი მაგრამ 97-ში დაბრუნდი ისე გიმეორებთ ზუგდიდი ჩვენმა მამამ ჯაბა მოგცა თავრობა არ ვიცით ჩვენი მთავრობა იოსელიანია ზუგდიდი ჩვენმა მამამ ჯაბა მოგცა ამბობენ ხედვიონელები თავს ესმოდენ მოსახლეობას შინაგან საქმეთა სამინისტრო სამმართველოს ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებენ და ნაკურდალის შტაბში მიჰქონდათ სადაც ქონების განაწილება ხდებოდა იმ პერიოდში ხობში გამართულ თათბირზე ზუგდიდის კომენდანტის კანდიდატურას ზაზა იოსელიანმა მხარი დაუჭირა და პაიჭაძეს უთხრა ერთი მერსედესი შენსიაო ყოფილმა კომენდანტმა დაკითხვისა დაადასტურა ჯაბა იოსელიანის სიტუები და თქვა რომ ხედიონის ლიდერს ძარცვა ყაჩაღობა ვერ დაომალა ვინაიდან ფიზიკური განადგურებისა შეეშინდა ეხლა დაპირების სამებრ გადავდივართ ეხლა ჩვენ უკვე ჯაბა იოსელიანის ისევ სამ განზომილებაზე ქალაქი თბილისი 1930 ესე იგი უკაცრავად გამომცემლობა აზიის 1939 წელი არის თბილისში გამოცემული გვერდი 129-130 ქალაქსი სიმშიდია ღამის გასათევად ბათუმში გადავდივარ ბარი მასთან მოვინახული მადლობასაც გადავხდი ამას წინათ დიდად დამასაჩუქრა 400 ახალთახალი რუმინული ავტომატი 20 ყუმბარზე ყორთნი თავისი ყუმბარები დღეს ეს პიდაპი ფანტასტიკა ესე ხედიონის მთავარი ბირთვი შეიარაღებული მყავს თენგიზებს 200 ავტომატი და წვიაწამლის მეტი არაფერი მოუციათ ისის რუსების მიდან საცავიდან ვინიც თავისის რამდენი დაიტოვა საგერ ყარყარაშვილის თეთრი საწივი ეგრეთ წოდებული პაცლოვნიკიანი ავტომატები ტეჩკინები და რაციები გადასცეს ის რუსები გადასცემენ თეთრი აწივი გვარდიის შენაერთია მაგრამ ყარყარაშვილს არ შეიძლება დამოკიდებლად უჭირავს თავი კიტოვანი თვითონ ვერ ამსჯავს ღია კონფერენციაზე კონფრონტაციაზე არ მოდის აჭარასთან რთულად არის საქმე ასლან აბაშიძეს ისეთი მფარველები ყავს ორივე მხრიდან თურქეთი და რუსეთი რომ ამის გაუთვალისწინებლობა კარს არაფერს მოიტანს გაუგია კიდოვანი სწაფაღი გადაუარო და რა თქმა უნდა აღარც ციგუას ენდობა ჩემთან გულღიათა საერთო მეგობარიც ყავს გოგი ჩიქოვანი
დიდი ასვანი სახში მივყავართ ჭუჭიანი გაუპარსავი საველე ფორმაში მეუხერხულება მეუღე ქალბატონი მაგული შესანიშნავად შინაურულად მიღებს არ მიბოდიშებს ასვანი მიმდინარე პოლიტიკურ მომენტებზე მესაუბრება გახარებულია შევარდნაძე რომ ჩამოვიყვანე მე ისედაც პატივს ვცემდი ახ კი ძალიან გამახარე შევარდნაძე აუცილებელია საქართველოსათვის მოყავს მისი შვილიშვილი გიორგი მშვენიერი ბავშვია აი ეს არის ჯაბა ეუბნება ასლანი და ჩემს ჭაბუკაზე ვუყვები ასე რომ ბაბუები კმაყოფილები ვართ ერთმანეთით ასლანი რემეკტონის ახალი გამოშვების თოფს ჩუღნი ძალიან მანე ბივრებ მადლობას უხდი ამ შენმა 400 ავტომატმა და უბარწოცემა სულზე მოგვისტო პურმარილი მეფური გააწყო მაგრამ გადაღლილი ვარ და მალე სასტუმროში გადავდივარ დასაცინებლად დილით საუზმეზე ისევ ხვდებით მე ვჩქარო ფოთში მელოდებიან ხედვიონი უნდა გადმოვიყვანო ხედიონი უნდა გადმოვიყვანო. ასან შემდეგ უკვე ასან აბაშიძე გაზეთ შანს აძლევს იმას ინტერვიუს 92 წლის 1 აპრილი გაზეთის შანსი. როგორ აფასებთ ბატონ ედუარდ შევარდნაძის სამშობლოში, ისე მისი სამშობლო საქართველო არ არის ჯერის ერთი დაბრუნებას. ბატონი ედუარდი უდიდესი ავტორიტეტის სარგებლობს მთელ მსოფლიოში. ამას აღიარება მის მტრებსაც კი არ შეუძლიათ. იმის შიში თითქოს საქართველოს დიდი მოსახლეობის ნაწილი მას არ მიიღებს და უსაფრთხო გამოდგა პირიქით უმეტესობა მასში ხედავს ერთად ერთსაც რომელსაც შეუძლია საქართველოს გამოყვანა ამ კატასტროფული მდგომარეობიდან პირადად მე მიმაჩნია რომ თუ ედუარდს თუ ყველა გვერდი დაუდგებით შეუძლია ამ უზარმაზარი მისიის შესრულება კარგად შეასრულა იმანას და შენ საქართველო კარგად ძარცვებს და მშვენიერია მართალია ბატონი ზვიადი მხარს მიჭერდა და მეც პატივისცემით ვიყავი მისადმი მეჩვენებოდა და მეჩვენება რომ ის განწმენდილი პიროვნებაა მაგრამ მის მიერ შექმნილი სტრუქტურები და მისი თანამებრძოლთა წრე არასოდეს არ მოწოდა მას მოსწონს ხედრიონი და აი პასპორნიკებითა და აი რემექტონიკითა მიცეი არაღებული იმის რაქვენ ჯაბა მოსწონს მას რადგან მათი ნაბიჯები არ იყო ხვანდელი საქართველოსის გამიზნული ამიტომაც მე მათთან კონფრონტაციაში ვიყავი და ამის კონფრონტაციაში კი არა არისო და ზიად გამსახურდიას ის სადაც დაინახავ და მზად იყო რომ იქვე მუხლებზე დავარდნილიყო აი ესეთი მედროვე ხალხი არის და მე მიკვირს რომ აი ამასთან ვერ გამოძებნა ენა რაც მიუხედავად იმისა რომ ძალიან კარგად აფინანსებდა დასავლეთ საქართველოში მიმდინარე პროცესების დროს პრეზიდენტის მომხრეებმა გთხოვეს იარაღი მაგრამ ეს სასტიკი უარი განუცხადე ოჩახ ეს იგი მე არც ერთ მხარეს არ ვამართებ და მიმაჩნია რომ ესე იგი დიალოგი ყველაფრით შეიძლება ჯაბაიოსელიანს იარაღს აძლევს და დიალოგი შეიძლება ცარიელი ხელებით მიდი შეიარაღებულთან დიალოგზე როგორია შემდეგ ლიტერატურულ საქართველოს აძლევს ასევე ნომერი 10 1994 წლის 11 მარტი არის შეიძლება და თუ არა ყოველი ამის თავიდან აცილება ეკითხებიან რა თქმა უნდა შეიძლება და ოღონდ ამას უზარმაზარი უსტატობა სჭირდებოდა ჩვენ კი შეცდომათა მთელი წება დაუშვით და ამ შეცდომებისაგან ვერაფერი ვისწავლით როცა კი საშუალება მოგვეცა დავიწყეთ რეალობა და სახელმწიფოებს შორის სახელმწიფოებრიობის მოპოვების რადიკალური გზა ავირჩიეთ მაგრამ ერთია სურვილი მეორეა სინამდვილე მდილე ჩვენ დაუპირისპირდით იმპერიას და ამის ნაცვლად რომ დიპლომატიური ოსტატობით ავრიდებოდით მშუაგულ ნანგრევებში მოუყევით ყველა მონაცემებით ჩვენს მიერ არჩეული ეს არასწორი გზა იყო მაგრამ მაინც ჯიუტად მიყვებოდით მინდოდა ისე მოგვეპოვებინა დამოუკიდებლობა რა არის ჩაგვეძლო რუსეთის ფაქტორი ამას ისიც მოყარო მსოფლიოს უდიდესი ქვეყნების ლიდერების ლანძო გინებაც დავიმსახურეთ აშკარად დაუპირისპირდით გარე სამყაროს რაც მალე შიდა აშლილობას მოყვა და ეროვნულ ტრაგედიამდე მივედით როგორ მე მგონი ეს კაცი არ ვიცი რას გულისხმობს ეს კონფრონტაციაში ყველა მოღალატე აჭარაში ყავდა და ყველას აფინანსებდა და ყველას აიარაღებდა და ხო აი აქ დასრულდა ასლან აბაშიძე მაგრამ აი ეს მომეწონა მე აქ იმიტომ რომ ამან მე შემახსენა ერთი ფაქტორი რომელიც ძალიან საინტერესო არის ყველასათვის იმიტომ რომ მე ამას ეხლა ვაცხადებ არ განიცხადები ესე მინდა კლავ დაუბრუნდი ამას რომ ესე იგი იზოლაციაშიო აი ამან ბრძანა შენო მარა ხარ იზოლაციაში კარგად ვიცი და უნდა იყო იქ რუსეთში რო ხარ დაბრძანებული მაგრამ
Arau șos, ola pes, ola, ola pedimoi, ki treba aravina darceba, ise amisi imedul nu ravis nu e kneba, ma cam vertirat saris mi tavari, mi ima se bine, mo gaxina. Ziua de gamsa cu test, am avut un som, titlu se ghi, izolația și man izolația și mo acție sa patru, ghi țina de ghiro. Sahanțiful este un urtier, tobi se da mandat, moindomarul, ragați, da mogi de beli sahatul, opili, oi se tirum, arts aravin și mosuli, o sahatul și da arts, aki arna aravin arta suli, oi se gheara nem holo diplomatiura, da aghiare buli opili, o sahatul, da mogi de vorba, da naceni, economicuri tu, esic nevoda diplomatiuri tu, culturul urtier, tobi, bia se șemdec, nu, esu zarmazari, pagetia. Sahanțiful este un urtier, urtier, tobi, sa romel zvietma, pol. Politicul platforma și cargă cea mogaliba, am dus ziua cam să gudez, am avut cel som de tihă ziua cam să gudez, în am de ghiocovul lui Amiseda, izolația și acțiunea de sacatos. Cun tu magat ragat odna, nu a sindisi ruara, ima ca mai cațobis ragat procenti milioane de șerceni. Tamat, helșieri, ziua cam să gudez pasporti. Паспортиц რომ არიოს. Იმ დროს, როდესაც ჩვენ დამოუკიდებლობას, სანამ დამოუკიდებლობას გამოაცხადებდით და სანამ ცნობდით, ჩვენ ხომ ჯერ არ ქონდა საელჩოები გახსნილი საქართველოში და აქედან გამომდინარე, მიხდებოდა მოსკოვში ჩასვლა, ჩვენ არა, მაგრამ წარმომადგენელს უხდებოდა მოსკოვში ჩასვლა და იქ გაფორმება, ვიზების გაფორმება და ასე შემდეგ. ზუსტად გამსახურდია ღებულობდა უამრო მოწევას უცხოეთიდან, მაგრამ აი ეხლა რაც აგიკითხეთ, ამ სიტუაციიდან გამომდინარე, ზუსტად გამსახურდია შეეძლო საქართველოს დათვალიერება. Როდესაც ორი კვირის თავზე, პირველი სესიის გახსნიდან, ორი კვირის თავზე, 3 დეკემბერს, დასეს კარავი ოპელის მიმდებარე ტერიტორიაზე. Ეს რომ არ ყოფილიყო, და მათ ეს არ გაეჭიანურებინა და იქ კიდევ კახეთში არეულობა არ გამო, გელაგოდერძიში უმარო გაძარცვა იქ მილიცია და აყარა იქ იარაღი და მანქანები გაიტაცა. თქვენ გონიათ მე ეს დამავიწყდება ან დაუსაბუთებელ რამეს ვეტყვი საზოგადოებას? არა, ეს არ მოხდება არასოდეს. გელაგოდერძიშვილი აბძანეს და თვითონ აღიაროს, მე რომ თხოვდა რომ შემხვდითო და თქვენ წინაშე ვაღიარებ ყველაფერს, მე მოღალატებს არ ხვდები და არც მაინტერესებს. მან რაც გააკეთა საქართველოსთვის, ეს უკვე მისთვის არის არაჩვეულებრივი ბიოგრაფია და მე მაი მისი საუბარი, მე ის არა ვარ, მე ვარ ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქე. ჩემთან მონანიება და აღსარება რაშუაშია. გამოვიდეს ტელევიზიაზე და აღიაროს თავის დანაშაული და განაცხადოს რა ერთ-ერთზე უნდა მიმალურად, ქურდულად არა, ეს არ არის. მე გადავალ ისევ იმ საკითხზე, რომელთაც დავიწყე. ზუსტად გამსახურდია. საერთოდ ასეთი წესი არის მსოფლიოში, რომ მსოფლიოს სახელმწიფოთა ლიდერები, პირველი პირები, ასევე ეკონომისტები, ბიზნესმენები, ისეთი წარმატებული ბიზნესმენები, მე არ ვამბობ რიგითი ბიზნესმენები, იმიტომ ამას ის ვერც დაიტევს. შვეიცარიაში არის ასეთი საკურორტო დაბა, დაოსი, რომელშიც იკრიბებიან დეკემბრის ბოლოს, უკვე მოგახსენებთ ვინც. საქართველოში ახალი გამარჯვებული იყო ეროვნული ხელისუფლება, იყო მოსული, მოპოვებული იყო გამარჯვება კომუნისტებზე და თავისთავად ძალიან საინტერესო იყო ზუსტად გამსახურდია მთელი მსოფლიოსთვის. Da, ce როდესაც მივიღეთ მოწვევა შვეიცარიიდან, მე ძალიან კარგად მახსოვს, ჩვენ მათ ყოველთვის ასე არის და ეს არისო პირველი და უკანასკნელი მოწვევასთან ახლდა დღის წესრიგი. Არაერთი დღის, არამედ რამოდენიმე დღის, რამდენ დღესაც გრძელდებოდა დაოსის შეკრება. Და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ იქ იყო ასევე, როგორც არის ითვალისწინებს საერთოდ ყველა კონფერენცია თუ შეხვედრა, რომ ეს იყო განსაზღვრული დროით ყველა პიროვნებისთვის მინიჭებული იყო რაღაც გარკვეული დრო, ეს იყო 15 წუთი მაქსიმუმი. ერთადერთი გამონაკლისი გახდა ზუსტად გამსახურდია, რომელსაც ჰქონდა დაახლოებით 9 საათამდე თითქმის მიცემული დრო. Იმდენად საინტერესო იყო მათთვის ზუსტად გამსახურდიასთან შეხვედრა, ვინაიდან მან გაიმარჯვა კომუნისტებზე, რომელიც ეოცნებობოდა
Europa asta vera xerten, America se ძალიან ეოცნებობოდა, მაგრამ ვერაფრით თუ ვერა წერდნენ და ზიად გამსახურდია სპირონება, მათთვის ძალიან საინტერესო იყო და ამავდროულად იმიტომ დათმეს ეს ყველაფერი, ზიადი რასაკვირველია თავისთავად მონახას გააკეთებდა ისე როგორც საერთ მას ახასიათებდა ეს ყველაფერი მრავალ სიტყვაობით არა ისე ჩარჩდებოდა იმ დროში, რომ შეკითხვებსაც თავისუფლად გასცემდა პასუხს. ასეთ მდგომარეობაში ვიმყოფებოდით სულ. ესე იგი, სულ საბრძოლო მდგომარეობა ჰქონდა. სულ გაქცევაზე იყო ხანი გარბო და ხანი ხანი. Თუ დასავლეთ ჩვენთვის დახმარება უნდოდა, პირველ რიგში უნდა მოევლო შევარდნაძისთვის, შევარდნაძის კინო შეხვდებოდნენ იქ ცალკე მოსკოვში და ნუ დაგეგმავდნენ იქ რაღაც-რაღაცებს. სჯობდა ისევ იმ პიროვნებასთან საუბარი, რომელთანაც ყველაფერს ისე მშვიდობიანად მოილაპარაკებდნენ, რომ მათ დამი არ დაპირისპირება იქნებოდა, როგორც არის დღეს საქართველოში მე ჩემს აზრს არ ვაფიქსირებ, აქ არის საზოგადოების აზრი. საზოგადოება უკვე სასოწარკვეთამდე არის მისული. მე არ გულისხმობ იმ დაქირავებულ ხალხს, იმ მსხავს, იმ სააკაშოს. Ара, ისინი რომლებიც ყოველთვის დაბიანო წვეში, ისთვისაც დაბიან თქვენ ეს კარგად მოგეხსენებათ, მაგრამ მე ვამბობ საზოგადოების უმრავლესობის აზრს, რომლებსაც გაუსდათ გარკვეული ისეთ ესეთი ნიჰილისტური წარ არის უფრო უარყოფითისკენ უფრო იხრებიან, რადგან ჩვენ დასავლეთი არ დაგვეხმარა და მოვიპოვეთ აბსოლუტური გამარჯვება კომუნისტებზე, რომელთა დაინტერესებული იყო თითქმის მთელი მსოფლიო და ამის შემდეგ პირიქით ხელი შეუწყეს შევარდნაძეს, რომ ჩამოეყვანათ უკანონო კაცი, დაესვათ აქ და არალეგიტიმური ყოფილიყო საქართველოში ვიღაც პიროვნება, რასაკვირველია ეს მიუღებელი უნდა ყოფილიყო მათთვის, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი ფაქტორი იმისა, რომ თუ საზოგადოება და მოსახლეობა მათ წარმომადგენლებს, რომლებიც არიან თბილისში, მე გულისხმობ საალცოს წარმომადგენლებს, ელჩებს, რომელნიც მუშაობენ და დასაქმებული არიან დიპლომატიურ სამსახურში თბილისში, ყველამ კარგად იცის, რომ მათ დამოკიდებულება საზოგადოებისა, მე გულისხმობ აი რიგითი მოქალაქეებისა, არ არის ისეთი დადებითი, იმიტომ რომ ისინი არაობიექტური ინფორმაციას აწვდიან დღესაც დასავლეთს და ამერიკის შეერთებულ შტატებსაც და ეს არ იქნება სიკეთის მომტანი. ამაზე მე მექნება მომავალში საუბარი. მე ამით არ წვეთ ამაზე საუბარს, პირიქით მე უფრო გავამყარებ ამ ჩემს ნათქვამს იმ მონაცემებით, რომელიც შემდგომ მე მხოლოდ შეგახსენებთ ერთს. 1991 წლის 19 აგვისტო მოსკოვის პუტჩი და როგორ იქნა ეუთოს მიერ დაგმობილი, სასწრაფოდ როგორ იქნა მოწვეული ეუთოს მიერ კონფერენცია მოსკოვში და ესეი სექტემბრის თვეში და ამის შემდეგ 38-მა მონაწილე სახელმწიფო მოაწერა და დაგმო ყველა სახელმწიფოში მომხდარი აი ის კანონიერად და დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლება. მე მეც ამაზე საუბარს არ დავაგრძელებ, იმიტომ რომ მაქვს ამის დოკუმენტები, რომელიც გამოქვეყნდა ჟურნალში და აი იმ ჟურნალიდან ამონარის პირადად მოგახსენებ. თუ რამდენად მართალი ვარ მე ამაში, შემდეგ თავად იყავით მსაჯულნი. მადლობას მოგახსენებ ისათვის, რომ დამითმეთ დრო, მოისმინეთ ჩემი საუბარი და იმეც გამოთქვამ, რომ ჩვენ უფრო განვავრცობთ ამას ისე როგორც საჭიროა და მე უფრო სიღრმისეულად შეგვიყვან ყველა იმ დეტალების დაფიქსირება მოხდება, რომელიც თქვენ ალბათ ან არისით, ან უმრავლესობისათვის ცნობილია, მაგრამ შეგნებულად გავობის ამ თემას, მაგრამ ჩვენ ისტორია არ მოხსენს იმის უფლებას, ვინაიდან აქ უკვე დაწერილია ყველაფერი, ეს მხოლოდ უნდა გაცხადდეს ოფიციალურად. მადლობთ ყურადღებისათვის, ნახვამდის.